დილა მშვიდობისა ყველას, საქმიანად ვიწყებთ პარასკევის დღეს. ყველას წარმატებულ და შემოსავლიან დილას გისურვებთ. ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი საქმიან დილას გოქავს. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 8 მილიარდ 126 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ეს წინა წლის მაჩვენებელზე 1/100%-ით მეტია. აქედან ექსპორტი არის 12.4%-ით გაზრდილი, ხოლო იმპორტი 4.4%-ით შემცირებული. 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველად ვერსიას ფინანსთა სამინისტრო პარლამენტში 1 ოქტომბრისთვის შეიტანს. პრემიერ-მინისტრის დავალებით 2020 წლის ბიუჯეტიც პირველ რიგში ორიენტირებული იქნება მოქალაქეზე, ადამიანზე, პრიმატზე და ყველამ უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა. ფინანსთა მინისტრმა ისიც დაამატა, რომ მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტების გაგრძელება და განვითარება, რაც პრაქტიკულად თვისობრივ განვითარებას შეიტანს ეკონომიკაში და ეკონომიკურ სისტემაში. ვაიმე. მთავრობა 2020 წლის ბიუჯეტს სოციალურს უწოდებს, როგორც ეკონომიკის მინისტრი ინფლაციისა და ეკონომიკური ზრდის გათვალისწინებით პენსიის ინდექსაციის კანონპროექტზე დასმულ კითხვაზე ამბობს. ინიციატივა მზადდება პენსიებთან დაკავშირებითაც. კიდევ ერთი პროექტი, რომელთან დაკავშირებითაც მთავრობა მუშაობს, რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ არის ინიცირებული და ტურისტულად დატვირთული კურორტების მართვის განსხვავებული მოდელი მომზადდება. ეჭვი მაქვს, რომ აქაც რაღაცა დამატებით რგოლ შექმნია. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი კი ასაწონი თამბაქოს აუცილებლობაზე, მის დაბეგვრაზე საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ დაბეგვრა იქნება ზომიერი. არათუ არ გამიგდია ინვესტორი ოთახიდან, არამედ ანაკლიას განვითარების კონსორციუმთან ერთად ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ მივიღოთ მეტი ინფორმაცია და ვიმსჯელოთ ეს კონკრეტული ინვესტორი რამდენად შეძლებს თანასწორს 45%-იანი წილის მქონე ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფი. პასუხობს მამუკა ხაზარაძეს ინფრასტრუქტურის მინისტრი და პირველი ვიცე-პრემიერი ქალბატონი სპიტიშვილი. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით კი წელს საქართველოში ყოფნისას ყველაზე მეტი თანხა რუსმა როუმერებმა დახარჯეს. ხუთეულში არიან შვედეთი, ირლანდია, იაპონია და თურქეთი. 2019 წლის აგვისტოში საქართველოში საერთაშორისო მოგზაურების რაოდენობა თითქმის 5%-ით გაიზარდა. 2.3%-იანი ზრდა დაფიქსირდა ტურისტულ ვიზიტებშიც. ეროვნული ბანკის მონაცემებით მიმდინარე წლის აგვისტოში ტურიზმის სექტორიდან ქვეყნის შემოსავლებმა მაინც დაახლოებით 10.6%-ის კლება აჩვენეს. საქართველოდან ინდოეთში პირდაპირ ავიამიმოსვლის დაწყება 2020 წლის თებერვალში იგეგმება. არსებული ინფორმაციით სწორედ მომავალ წელს შემოვა ქართულ ბაზარზე დაბალბიუჯეტიანი ინდური ავიაკომპანია ინდიგო, რომელმაც გადადო შემოსვლა. ეკონომიკის მინისტრის ინფორმაციით მას იმედი აქვს, რომ ასევე საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის პირდაპირ ავიამიმოსვლის შესაძლო დაწყების საკითხი სწორედ შეერთებულ შტატებში ვიზიტის შემდგომ გამოიღებს. სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი კი ბრძანებს, რომ მათ სახელმწიფო კომპანია აკურას მისცეს უფლება პირდაპირ შესყიდვის წესით შეიძინოს მათ შორის დაზიანებული ყურძენი, რომელიც კერძო კომპანიებისთვის არ იქნება საინტერესო. ამავე დროს დავითაშვილი ამბობს, რომ ეს არ არის სუბსიდირება, რადგან სახელმწიფოს აკურასთვის ფული არ მიუწია და ეს არის საფინანსო სექტორიდან მიღებული დაფინანსება. Try to envision a map. Caucasus runs from Black Sea to the Caspian Sea. It's a green oasis in between these two seas. The nature is calling you, and you need to go there. You need to feel the ground, the smells, the sounds of it. I love my country, my Georgia, so much. My grandmother Helen was a skydiver back to the 60s.
She was sent. სარეკლამო რგოლმა საქართველოს შესახებ სათავგადასავლო ტურიზმის მსოფლიო სამიტზე პირველი ადგილი აიღო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა წარმატების შესახებ სოციალური ქსელით გვამცნო და ამავე სივრცეში ვიხილეთ სარეკლამო რგოლის მთავარი პერსონაჟის ალექს ისკანდეროვის მილოცვაც მისალოცი ნამდვილად არის და ეს ძალიან დიდი და სერიოზული წარმატებაა. To envision a map. Caucasus runs. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ ანა ლაპიაშვილს, ჩვენ ერთად წარმოვადგენთ საქმიან დილას BMG-ს არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად. სოჭის მიუხედავად ივლის-აგვისტოს ტურისტული შემოსავლების კლებისა, ტურისტების რაოდენობა მაინც გაიზარდა და ამ მიმართულების მიტოვება არ შეიძლება და არც ყურადღება უნდა მოვადუნოთ. კარგია, როცა ბევრს წერენ საქართველოზე, სულ რამდენიმე დღის წინ National Geographic-მაც თბილისი მსოფლიოს ყველაზე ბოჰემურ ქალაქად მოიხსენია. ტარა იზაბელა ბარტონი აღნიშნავს, მხოლოდ რამდენიმე ქალაქია ისე სასიამოვნოდ ქაოტური, როგორც შავი ზღვის ქვეყნის დედაქალაქი თბილისი. სტატიაში ნათქვამია, რომ აბრეშუმის გზის დედაქალაქი 1,100,000 კაციანი მაცხოვრებლით მრავალფეროვანი და დინამიურია, როგორც ავტორი იბრძანებს, თბილისი საკმაოდ პატარაა, მისი დავალიერება შაბათ-კვირასაც არის შესაძლებელი, თუმცა ქალაქის არქიტექტურული ეკლექტიზმი, აყვავებული რესტორნები, ბარები და მდიდარი კულტურული შეთავაზებები ქალაქში დიდხანს დარჩენის სურვილს აჩენს. ესეთი ამონარიდი ქალბატონი ბარტონის სტატიიდან National Geographic-ში. იაპონიაში რამდენიმე დღეში რაგბიში მსოფლიო თასი დაიწყება. ბორჯღალოსნები ტოიოტაში, ტოიოტა სტადიუმზე პირველ შეხვედრას უელსთან 23-ში გამართავს. ტოიოტა სტადიუმი ნამდვილად კარგი სტადიონია, თუმცა სხვა არენის შესახებ უნდა მოგიყვეთ, რომელიც ნამდვილად გაგაოცებთ და გადაგრევთ. ინფორმაციას და ვიდეო კადრებს სპორტალ G ავრცელებს. მადლობა მას ამისთვის. თქვენ წინაშია საპორო დოუმი. ქალაქ საპოროში მდებარეობს, სადაც მსოფლიო თასის ორი შეხვედრა გაიმართება. სტადიონი 2001 წელს ფეხბურთში მსოფლიოს 2002 წლის ჩემპიონატისთვის ააშენეს და არენაზე სხვადასხვა სახის კონსტრუქცია, თქვა ბეისბოლის, ფეხბურთის, რაგბის მოედნები არსებობს. ბეისბოლის მოედანი ხედავთ ხელოვნურია. ხოლო საფეხბურთო და სარაგბო მოედნების საფარი ბუნებრივი. რადგან საპორო კუნძულ ჰოკაიდოზე მდებარეობს, რომელიც იაპონიის სამხრეთით არის, კლიმატი საკმაოდ ცივია და ზამთარში დიდი რაოდენობის ნალექი მოდის. ამიტომ საპორო დოუმს მთლიანად დახურული სახურავი აქვს და ფაქტობრივად ეს არის მაინც მანეჟი, სადაც 50,000 ადამიანი ეტევა. ბუნებრივ საფარიანი მოედანი მოძრავია, ხოლო ბეისბოლის მოედანი, აგერ ბატონო ნახეთ, ასაწყობი. მართლა დატკბით რა, იაპონიის ამ მორიგი საოცრების ხილვაც ნამდვილი სასწაულია. ხილვაკი გასაოცარი. ეხლა შემოსრიალდება სტადიონი. არანაირად არ ჩავერაოდი. აი ნახეთ სტადიონი. თავისთავად ტექნოლოგია მომხიბვლელია და არჩეულებრივი და მეც ჩემი მხრივ მხოლოდ ამ რეპლიკით შემოვიფარგლებოდი, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც სტადიონთან დაკავშირებით ვერ გამოვტოვებდი ვერანაირად ამ რეპლიკას, იმიტომ რომ ძალიან მარტივად იაპონიაში ნაგოიას მერის შესრულებული სიმღერა უნდა მოგასმენინოთ ბორჯღალოსნების ოფიციალური მიღების ცერემონიალზე. თავს ვერაფერს უხერხებს, სულ უფრო მეტად მიყვარდება საქართველოს ნაკრები, ესე ელვის პრესლის სიმღერით დახვდნენ ქართველებს იაპონიაში. Elvis Presley song. When I was a young student, there are two trends, that is, for the Beatles and another way Elvis Presley. Elvis Presley's number one favorite song is Can't Help Falling in Love. Can't Help Falling in Love with the Georgia team. So, wise men say only fools blushing, but I can't help falling in love with the team of Georgia. Thank you very much. წარმატებები ჩვენს ბორჯღალოსნებს იაპონიაში ძალიან მნიშვნელოვან გამოცდილებას მიიღებენ და მინდა რომ საქართველოს კიდევ ერთხელ და მორიგად იამაყოს მათ. მადლობა იაპონელებს ტრადიციულად განსაკუთრებული და გამორჩეული დახვედრისთვის. მე თუ მკითხავ ჩვენი შესაძლებლობის და გაქანების გათვალისწინებითაც ქართველებსაც გვაქვს საამაყო. სტადიონის თემას გავაგრძელებ, იმიტომ რომ ჩემთვის ერთ-ერთი გამორჩეული ობიექტია. თვალყურს ვადევნებ და არც ისინი გვაკლებენ ყურადღებას გულისხმობ. სულ თაგავენ და
ჩვენ ინსტაგრამის ჩვენ ინსტაგრამიდან გამომდინარე, ხო, ყველა დეტალი ვიცით სტადიონისა, რომელიც შენდება ბათუმში, იუბილარი ანაგი აშენებს ბათუმში არაჩვეულებრივი და ლამაზი სტადიონის მშენებლობას. ფოტოებს როგორც გითხარით, პერიოდულად კომპანია სტადიონი ავრცელებს და აგერ ბოლო ამბებით სტადიონი როგორც იცით იქნება 20,000 მაყურებელზე გათვლილი, UEFA-ს მეოთხე კატეგორიის სტანდარტებით შენდება. საფეხბურთო სტადიონი ყოფილი მანქანათმშენებლობის ტერიტორიაზე 8 ჰექტარზე განთავსდება. სტადიონის შენობის ფასადი ქართული ეროვნული ცეკვა ჰორუმის კონცეფციაზეა აგებული და მას რამდენიმე შესასვლელი ექნება ავტობუსების, მოთამაშეების, მედიის, ვიპის სხვა ჩვეულებრივ შესასვლელთან ერთად და ტერიტორიაზე 1000-ზე მეტი მანქანაზე გათვლილი ეგრეთ წოდებული პარკინგი მოეწყობა. ბათუმის საფეხბურთო სტადიონი ბაჰადირ ქულ არქიტექტის მიერ არის დაპროექტებული, მათი პროექტი არის და კომპანიას 22 სტადიონი და მე მგონი 17 სპორტული ცენტრი აქვს დაპროექტებული მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში, კამერუნი, თურქეთი, ყაზახეთი. სტადიონის შენებლობამ სრულად წელს ბოლომდე ვერ დასრულდება, მასშტაბი დიდია და წესით 2020-ის გაზაფხულზე ბოლო ინფორმაციით გადაიწევს მისი გახსნა. ჩემი აზრით შემოდგომისკენაც შეიძლება გადაიწიოს, ისეთი საარჩევნო წელი მოდის. ხო და თუ კი ახლა იდეა მოგეცით და თან უფასოდ ავალ იყოს შპს სტადიონი და აჭარის მთავრობა ფეშქეს ჩვენგან. აი იუბილარი და ყოჩაღი ანაგი კი კიდევ ჩემო ბატონო წელს 30 წელიწადი შეუსრულდა, თუ უსრულდება. მთელი წელი იუბილი აქვს, წარმატებები მათ მშრომელ და ნამდვილ მშენებლებს, ბიზნესმენებს, ზაზა გოგოტიშვილს და მთელ მის გუნდს საუკეთესო მოკითხვები და წარმატებები ბიზნეს მედია საქართველოს გუნდისკენ. ეს სტადიონი გახდება შესაძლებლობა მათ შორის იმისათვის, რომ აჭარაში სპორტული ტურიზმი განვითარდეს. გეგმაში 100-ია გაწერილი და კიდევ ბევრ საინტერესოს გეგმავენ და ისევ ტურიზმს რომ მიუბრუნდეთ და სტატისტიკის მონაცემები მინდა გაგაცნოთ 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოში ჩამოსული საერთაშორისო ვიზიტორების ჯამური ღამისთეების რაოდენობა დაითვალეს და მან 7,363,925 შეადგინა. ყველაზე მეტი ღამისთევა კი სასტუმროებშია დაფიქსირებული 37,1%. მეკობრებისა და ნათესაობის სახლში გაჩერდა 18%-ზე მეტი. სხვა ტიპის განთავსების საშუალებები ვიზიტორებს შორის ნაკლებად პოპულარული იყო. საფრთხის ეროვნული სამსახურის კვლევის მიხედვით ვიზიტების საშუალო ხანგრძლივობა დაახლოებით 4 ღამეს უტოლდებოდა 3,9-ია და ეს მაჩვენებელი განსხვავდება სხვადასხვა ქვეყნების რეზიდენტების მიხედვით. ანუ მეზობელი ქვეყნების რეზიდენტები საქართველოში შედარებით მოკლე პერიოდით ჩერდებოდნენ რუსეთის რეზიდენტების გარდა, რომლებიც ხანგრძლივად საშუალოდ 5 ღამის განმავლობაში რჩებოდნენ. ქვეყნები, რომლის მოქალაქეების საქართველოში ვიზიტისას ყველაზე ხანგრძლივად დარჩენის, თქვათ, რეიტინგს შევადგენთ, აღმოჩნდება, რომ პოლონელები დაახლოებით 10 ღამეზე მეტი დროის განმავლობაში ატარებდნენ საქართველოს დროს. ფრანგები რჩებოდნენ ასევე დიდხანს. ინდოეთიდან ჩამოსულები 27 ღამეზე მეტ დროს ატარებენ ქვეყანაში, კანადელები თითქმის 23 ღამეს. ავსტრალიიდან, ნიდერლანდებიდან, ჩეხეთიდან, საბერძნეთიდან, ბელარუსიდან, გერმანიიდან, ირანიდან, უკრაინიდან, ჩინეთიდან ჩამოსული ადამიანების ღამეების თევის რაოდენობა კი შეგიძლიათ ეკრანზე დაინახოთ. საკმაოდ განსხვავებული არის მონაცემები, მაგრამ ნამდვილად არ ვუჩივით მათი დარჩენის ხანგრძლივობას. მოდი დავთვალოთ საერთაშორისო ვიზიტების მიერ განხორციელებული დანახარჯის ჯამური მაჩვენებელი, რომელიც ამ პერიოდში 2 მილიარდ 400 მილიონ ლარს გადააჭარბა, ხოლო ერთი ვიზიტისას გაწეულმა საშუალო დანახარჯმა კი 1261 ლარი შეადგინა. დანახარჯების ყველაზე დიდი წილი განთავსების საშუალებებზე, ეს არის თლიანი ხარჯების 24,7% და საკვებსა და სასმელზე 24,9%. ანუ განთავსება და საკვები და სასმელი. აი აქ წავიდა ძირითადად მათი ხარჯი. ასევე მნიშვნელოვანი წილით იყო წარმოდგენილი რეკრეაციულ და კულტურულ აქტივობებზე დანახარჯები, თითქმის 23,9%. ხოლო აი შოპინგზე მაინც ვიზიტორებმა მთლიანი დანახარჯების დაახლოებით 18,6% გასწიეს. რაც შეეხება ტურისტებს, რომლებიც საქართველოში მოგზაურობისას ყველაზე მეტს ხარჯავენ, პირველი ათეული აი ასე გამოიყურება. ავსტრალია და საშუალო ხარჯი მათგან იყო 5,384 ლარი. მას კანადა მოყვება, შემდეგი საუდის არაბეთი არის, არაბთა გაერთიანებული საემიროები, ირანი 3,101 ლარი, ჩაერთებული შტატები ასევე 3,110 ლარით, კატარი
ხუვეითი, ნიდერლანდები, ლატვია, გაერთიანებული სამეფო, სლოვაკეთი, ფილიპინები და ასე შემდეგ. ეს არის საშუალო ხარჯი, რომელიც ამ ქვეყნის მოქალაქეებმა ქვეყანაში ვიზიტისას საშუალოდ დახარჯეს. ხო, მაგრამ აი საანგარიშო პერიოდში თითო ვიზიტზე, საუბარია 2019 წლის მეორე კვარტალზე, ყველაზე დაბალი დანახარჯი მაინც სომხეთის მოქალაქეებს ჰქონდათ. ესეც უცვლელი სტატისტიკა კი, შეგვიძლია. ამ შემთხვევაში ესე გამოდის 416 ლარი საშუალოდ ვიზიტისას. აზერბაიჯანელებმა 629 ლარი ვიზიტისას და ბერძნებმა, საბერძნეთის მოქალაქეებმა 609 ლარი. ეს არის საშუალო დანახარჯი ვიზიტზე 2019 წლის მეორე კვარტალში. საერთაშორისო მოგზაურობას მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს მსოფლიო ეკონომიკის განვითარებაში, ალბათ ამაში ახალს არაფერს არ ვიტყვი, მით უმეტეს მოგზაურობისა და ტურიზმის მსოფლიო საბჭოს მონაცემებით 2018 წელს ამ დარგის პირდაპირმა კონტრიბუციამ მსოფლიოს მთლიან შიდა პროდუქტში 2 ტრილიონ 800 მილიარდს გადააჭარბა და ეს არის დაახლოებით 3.2% მთლიანი შიდა პროდუქტისა და ხელი შეუწყო მსოფლიოში ახალი 123 მილიონი სამუშაო ადგილის შექმნას. ანუ მისი პირდაპირი და გვერდითი ეფექტების მხედველობაში სრულად თქვათ მიღების და გათვალისწინების შემდეგ. აღნიშნული სექტორის წვლილი მსოფლიო ეკონომიკის განვითარებაში არის შემდეგი, ეს არის 10.4% მთლიან შიდა პროდუქტში მსოფლიოზე არის საუბარი და ერთი ადგილი ყოველი 10 სამუშაო ადგილიდან 4.4% მთლიან განხორციელებულ ინვესტიციებში და 6.5% მსოფლიოს მთლიან ექსპორტში. ეს არის ტურიზმის ინდუსტრიის მონაგარი მსოფლიოსთვის. კარგი, დღეს დაპირებულად პორტებზე საუბარს გადავდებ პრინციპში ყველა პორტზე, თორე ნამდვილად ვაპირებ რომ შევეხო ერთ-ერთი პორტის თემას და მსურს BMG-ს კონტრიბუცია დამატებით წარმოვადგინო იმ საქმეში, რასაც ანაკლიის პორტისთვის ინვესტორის შერჩევა თუ ჩანაცვლება ჰქვია, მოგეხსენებათ პირველმა ვიცე-პრემიერმა გუშინ განაცხადა, რომ სამინისტრო აქტიურად სწავლობს კომპანია მერიდიანის და სხვა შესაძლო ინვესტორის შესახებ ინფორმაციებს. ხალბატონ მაიდიაც კიტიშვილსაც ეთერში არაერთხელ დავპირობებია რამ ტიპის ანალიტიკით თუ სხვა ინფორმაციებით დახმარებას და პირველი ანალიტიკა მამუკა ხაზარაძის მიერ დასახელებულ მერიდიანზე სწორედ ასევე BMG-მ გამოაქვეყნა. ეს საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიაა, კაპიტალი შევსებულია სხვადასხვა წარმომავლობის ბიზნესმენებით. მათი ძირითადი ნაწილი ყაზახეთიდან არის და ყველანი Forbes-ის ათეულში შემავალი მილიარდერები არიან. ინფორმაციის პირველმა მოძიებამ მოგცა სურათი, რომელიც გადმოგეცით, თუმცა ჩვენს პარტნიორებთან Forbes ყაზახეთიდან მივიღეთ ასევე დადასტურებული ინფორმაცია, რომ კომპანია მერიდიანი ნამდვილად არის ასევე კავშირში ძალიან ბევრ გავლენიან ყაზახ ბიზნესმენთან და მე მინდა რა რამდენიმე ვარიანტი მათ შორის ჩამოგითვალოთ. Forbes ყაზახეთი ადასტურებს, რომ მათ შორის არის ასევე ტიმურ ყულიბაევი, რომელსაც გაცხადებული კაპიტალი $4 მილიარდ აღწევს და მის მფლობელობაშია. მოდი სანამ გეტყვით რა არის ტიმურ ყულიბაევის მფლობელობაში, გეტყვით რომ ის ნურსულტან ნაზარბაევის სიძეა. ყაზახეთის ყოფილი პრეზიდენტი და დღევანდელი არაოფიციალური მმართველის შუათანა ქალიშვილის დინარას მეუღლე, რომელიც Forbes-ის სიაში სწორედ მეუღლესთან ტიმურ ყულიბაევთან ერთად იყოფს მესამე-მეოთხე ადგილებს 4 მილიარდი გაცხადებული კაპიტალით. გავლენიანი ბიზნესმენი პრაქტიკულად ყაზახეთის მთავრობას და მის პირველ ოჯახს წარმოადგენს და იგი ასევე რუსული ენერგოგიგანტის გაზპრომის დირექტორთა საბჭოს წევრია 2006 წლიდან. რაც შეეხება თავად კომპანია მერიდიანს, რა მოვიპოვეთ მეტი ინფორმაცია მასზე, დღეს საქართველოს მთავრობა სწავლობს ცენტრალური აზიის ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო ჰოლდინგის წინადადებას. ცენტრალური აზია ამ შემთხვევაში იმითაც არის მნიშვნელოვანი, რომ წიაღისეულით მდიდარი რეგიონი ანაკლიას ღრმაწვოვანი პორტის მიერ შექმნილი ახალი სატრანსპორტო დერეფნის ერთ-ერთი ბუნებრივი ბენეფიციარი გახდება. შესაბამისად არსებობს მათი დაინტერესება სურვილის აშენდეს საქართველოში აღნიშნული და განხორციელდეს აღნიშნული პროექტი. Meridian Capital Limited, რომელიც 2002 წელს დიდი ბრიტანეთის იურისდიქციაში, ცალსახად დიდი ბრიტანეთის იურისდიქციაში ყაზახეთის უმდიდრესი მოქალაქეების მიერაც არის დაფუძნებული ტრანსპორტის ინფრასტრუქტურის, ტურიზმის, ვაჭრობის, უძრავი ქონების, ბუნებრივი რესურსების, კვების მრეწველობის და ასევე საფინანსო სფეროებში მოღვაწე ძალიან ბევრ კომპანიას აერთიანებს. Meridian Capital Limited-ის ვებგვერდის მონაცემებით, ეს რაც ოფიციალურია, ხედავთ ახლა
მის დამფუძნებლებს შორის არიან მაგალითად ისეთი მნიშვნელოვანი ადამიანები, როგორც არიან მაგალითად ასკარ ალშინბაევი, ან გნებავთ იგივე ევგენი ფელდი. ამასთანავე როგორც ეს და სხვა წყაროებით იკვეთება, კომპანიის დამფუძნებელი პარტნიორები არიან პირები, რომლებიც დღეს ყაზახეთის ენერგეტიკის სფეროში მოღვაწე უმსხვილესი კომპანიის ყაზმუნაი გაზის ხელმძღვანელობას წარმოადგენენ. მოკლედ, უფრო კონკრეტულად გეტყვით, საუბარია ყაზმუნაი გაზის დირექტორსა და ნავთობისა და გაზის ყოფილ მინისტრზე საუატ მიმბაევზე. საუატ მიმბაევი ასევე ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და მდიდარი და შეძლებული ბიზნესმენი, ნახევრად სახელმწიფო მოხელე პირია ყაზახეთში და ასკარ ალიშინბაევის და ევგენი ფელდის გარდა, რომელიც მერდიანის ასევე ერთ-ერთი აუქციონერია, ყველაზე დიდი გავლენით ის მაინც სახელმწიფო საინვესტიციო ფონდის ყოფილი ხელმძღვანელი და ასევე ყოფილი ნავთობისა და გაზის მინისტრი, როგორც გითხარით, ამჟამად ყაზმუნაი გაზის დირექტორი საუატ მიმბაევი სარგებლობს. ყაზმუნაი გაზი კი იცით ამასთანავე ყაზახეთის სახელმწიფო საინვესტიციო ფონდის სამრუგ კაზინას შემადგენლობაში შედის. ეს ფაქტიურად მთელი ყაზახეთის რესურსები არის აქ თავმოყრილი, მარტივად რო აგიხსნათ. თავის მხრივ ეს ფონდი დღეს საქართველოს საპორტო სისტემაში ისედაც არის ჩართული და ის ბათუმის პორტის და ბათუმის ნავთობ ტერმინალის საბოლოო მესაკუთრეს წარმოადგენს. კომპანიის აქტივების ღირებულება მათ მიერ გამოქვეყნებული ანგარიშგების მიხედვით, მხოლოდ მათ მიერ გამოქვეყნებული ანგარიშგების მიხედვით 185 მილიონი დოლარია. სხვა წყაროები მეტყველებენ იმაზეც, რომ მერიდიან კაპიტალის ერთ-ერთ მოწილეს ყაზახეთის ასევე უმდიდრესი მოქალაქე და ქვეყნის ექს-პრეზიდენტის ტიმურ ყულიბაევიც არისო, თუმცა ის ოფიციალურად აქ არ ჩანს. ყულიბაევის და მისი მეუღლე დინარა ყულიბაევა, იგივე ნაზარბაევა, ის სხვათაშორის ისინი ერთად არიან ხალიქ ბანკის მესაკუთრეებიც. მათი ქონება 3 მილიარდ 400 მილიონ დოლარად არის შეფასებული, როგორც გითხარით, ცალ-ცალკე და Forbes-ის მიერვე ზუსტად ასევე არის შეფასებული, როგორც მოგახსენეთ, ქალბატონი დინარა ყულიბაევას ქონებაც. ეს არ არის საბოლოო ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ გთავაზობთ კომპანია მერიდიანთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, ჩვენი და ყაზახური Forbes-ის ძალიან ახლო, მათ შორის პარტნიორული ურთიერთობიდან გამომდინარე, მოგეხსენებათ, რომ ქართულ Forbes-საც ყაზახური Forbes-ი არის პარტნიორი და თანამოწილე ჩვენთან ქართულ Forbes-ში. ჩვენ ვაზუსტებთ კიდევ ბევრ ინფორმაციას კომპანია მერიდიანთან დაკავშირებით, ძალიან საინტერესოს. ფაქტია, რომ ეს არის მნიშვნელოვნად შეძლებული კომპანია, ყველა სხვა დეტალზე კიდევ დამატებით უკვე ორშაბათიდან მოგახსენებთ. ახლა უკვე ბიზნეს სიახლეებზე გადავიდეთ და მოდი დავიწყოთ. დღეს უკვე ინტენსიურ ფაზაში ერთველი და ამ მომენტში გადამუშავებულია 80,000 ტონა ყურძენი და კიდევ უფრო მეტი. აქედან ძირითადი ნაწილი დაახლოებით 50,000 ტონამდე გადამუშავებულია ქაწითელი, 20,000 ტონაზე მეტი საფერავი, დანარჩენი კი სხვა ჯიშებია. ეს სოფლის მეურნეობის მინისტრმა თქვა გუშინ მთავრობის ხდომაზე და დავითაშვილმა თავადვე განმარტა, რომ გადამუშავების მაჩვენებელი 80,000 ტონას უახლოვდება, თუმცა ეს შარშანდელ მაჩვენებელს მაინც ჩამორჩება. შარშან სასწაული მოცავალი იყო, ამბობს დავითაშვილი 250,000 ტონა გადამუშავდა. პრემიერის კიდევ ერთი დავალება იყო და ამჯერად ადრესატი სწორედ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო გახდა. გიორგი გახარია მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ მოსავალი დროულად უნდა იყოს დაბინავებული. დამატებითი კორექტირება ამ თემას არ მოჰყოლია. მოდი რთველი და ბარაკა და ფასებსაც გადავხედოთ ამასაც და მინისტრმა დავითაშვილმა გუშინ ისიც თქვა, რომ მიკროზონების მიხედვით თეთრ ყურძენზე ფასი 80 თეთრიდან 1 ლარამდეა, ესახება ძირითადად კახურ მწვანეს, უფრო მეტია ქისის შემთხვევაში საფასური. საფერავზე ფასი კი ლარ ნახევარიდან იწყება და მას აჭარბებს. საფერავის ფასი სტანდარტულად არის ლარი და 50, მუკლზანის მიკროზონაში ლარ ნახევრიდან 2 ლარამდეა ფასი და 2 ნახევარი არის ქინძმარაულის მიკროზონაში კილო ყურძნის ფასი. ამასობაში ფინანსთა სამინისტრო 2020 წლის ბიუჯეტის ფორმირებაზე მუშაობს. სამინისტროებთან და სხვა უწყებებთან ბიუჯეტის შეჯერების შემდეგ, როგორც ფინანსთა მინისტრი ამბობს, 2020 წლის ბიუჯეტის პირველად პროექტს პარლამენტი ოქტომბრის დასაწყისისათვის მიიღებს. ბიუჯეტის პრიორიტეტებზე მთავრობა ამბობს, რომ ინფრასტრუქტურული პროექტები, კაპიტალური ხარჯები და ის სოციალური საჭიროებები იქნება, რომელიც სიკეთეს ქვეყნის მოქალაქეებს მოუტანს. გახარიამ გუშინ თქვა, რომ 2020 წლის ბიუჯეტი პირველ რიგში ორიენტირებული
ორიენტირებული უნდა იყოს მოქალაქეზე და ყველამ უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა. ივანე მაჭავარიანმა კი აღნიშნა, რომ მიმდინარე ხარჯების კონტროლი ბიუროკრატიის შენახვაზე გაწეული ხარჯების მისაღებ დონეზე შენარჩუნდება და სოციალური პასუხისმგებლობა იქნება მნიშვნელოვანი საკითხი. ფინანსთა მინისტრი ამბობს, რომ მთავრობას მჭიდრო კავშირი აქვს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან და პროექტის საფინანსო ინსტიტუტებთანაც იქნება შეჯერებული. 2020 წლის ბიუჯეტი პირველ რიგში უნდა იყოს ორიენტირებული მოქალაქეზე და რა თქმა უნდა აბსოლუტურად ყველამ უნდა გავითვალისწინოთ სახელმწიფოს სოციალური პასუხისმგებლობა. იმ სტრატეგიას, რომელიც დასახული იყო და რომელიც მოკლედ ორ სიტყვაში შეიძლება აღიწეროს როგორც მთავარი ინფრასტრუქტურული პროექტების გაგრძელება და განვითარება, რომელიც პრაქტიკულად თვისობრივ ცვლილებას შეიტანს ქართულ ეკონომიკაში და ეკონომიკურ სისტემაში. ამავდროულად მიმდინარე ხარჯების კონტროლი, ბიუროკრატიის შენახვაზე გაწეული ხარჯების მისაღებ დონეზე შენარჩუნება და რასაკვირველია სოციალური პასუხისმგებლობა, რომელსაც ვერ აღწევთ. პირველი, როდესაც საუბრობთ მოქალაქეზე ორიენტირებულ ბიუჯეტზე და სოციალურ პასუხისმგებლობაზე, რა თქმა უნდა, ეს არის იმ სოციალური ჯგუფებზე ზრუნვა, რომელიც მუდმივი ზრუნვის საგანია, როგორც არიან პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები, მასწავლებლები, ექიმები და სხვა ჯგუფები არ მინდა ახლა ვინმე გამომჩეს, მაგრამ ამასთან ერთად ასევე როდესაც სოციალურ პასუხისმგებლობაზე და მათ შორის ინფრასტრუქტურაზეც ვსაუბრობთ, ესეც ბატონ გიორგის აქცენტებში იყო დღეს, რა თქმა უნდა, არ იგულისხმება მხოლოდ ინფრასტრუქტურის სამინისტრო, არამედ საუბარი იმაზე, რომ ყველა სამინისტროს ბიუჯეტში მეტი პრიორიტეტი მიენიჭოს კაპიტალურ ხარჯებს, ანუ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელიც ესეთვე სამინისტრო ახორციელებს. მთავრობა 2020 წლის ბიუჯეტს სოციალურს უწოდებს და როგორც ეკონომიკის მინისტრი აღნიშნავს, ინფლაცია და ეკონომიკური ზრდის გათვალისწინებით პენსიის ინდექსაციის კანონპროექტზე დასმულ კითხვაზე ინიციატივა მზადდება, მათ შორის პენსიებთან დაკავშირებითაც და ესეც სავარაუდოდ ბიუჯეტში ასახული იქნება. პენსიებთან დაკავშირებითაც მზადდება ინიციატივა, ფინანსთა სამინისტრო ახდენს ამის კოორდინაციას და როდესაც უკვე დასრულებული იქნება ბიუჯეტის პროექტი, ამაზე მოგახსენებთ დამატებით, მაგრამ ნამდვილად ამზადებთ ინიციატივას სამმართველოდ. ფინანსთა მინისტრი ასაწონით თამბაქოს აუცილებლობაზე საუბრობს, თუმცა აღნიშნავს, რომ დაბეგურა იქნება ზომიერი. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ საკითხი მოსაწესრიგებელია, რადგან რეალურად ერთ-ერთი მთავარი აქციზური საქონელი არ იბეგრება. მისივე განცხადებით აუცილებელია ელექტროსიგარეტებიც ანალოგიურად დაბეგურის რეჟიმში მოექცეს. შარშანოთა თამბაქოს აქციზის და ფილტრიანზე იმპორტირებაზე ასე მოხდა და ეგრეთ წოდებულ ადგილობრივ უფილტროზე ამან გამოიწვია ის, რომ ძალიან დიდი რაოდენობა და მომხმარებლის გადავიდა ასეთო თამბაქოზე, რომელიც არ იბეგრებოდა პრაქტიკულად. შესაბამისად აღმოჩნდა, რომ ელასტიურობა იმდენად დაცლებით მაღალი იყო, ვიდრე ვინმე წარმოედგინა. მე სამწუხაროდ დიდხანს დაიწყება ეს პროცესი პარლამენტში, როგორც ხდება ხოლმე იცით. ფინანსთა მინისტრმა გუშინ მედიების აღზრდაზეც ისაუბრა, ოღონდ ეს ის შემთხვევა, როცა კონტენტში ჩარევასთან არ გვაქვს საქმე, ჩვენი პრიორიტეტია მედია სივრცეში ერთხელ და სამუდამოდ საგადამხდელო კულტურა დამკვიდრდეს, თქვა ივანე მაჭავარიანმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ტელეკომპანიების დავალიანებებთან დაკავშირებით. მინისტრი აღნიშნავს, რომ მთავარი მიზანია, რომ გადასახადი ყველამ გადაიხადოს. მიმდინარეობს ეს პროცესი, კითხავთ, რომ ჩვენი პირველი პრიორიტეტი არის, რომ ამ სფეროში მოწესრიგოს გადახდა და გადახდის კულტურა, საგადამხდელო კულტურა დამკვიდრეს ერთხელ და სამუდამოდ მედია სივრცეში, იმიტომ რომ ამეთუნებს მოკლედ შეიძლება თითოეულ მედიას თავის ფიქრობთ, რომ ერთი წელიანზე რაღაცა არ გადაიხადოს, შეიძლება კონკრეტულ მედიისთვის კარგია. საბოლოო ჯამში ეს მაინც სიმახინჯრდე მიყევართ ამ პრაქტიკას, მე რაღაც მედია რაღაც ბიუჯეტი, ამიტომ ჩვენი თავარი მიზანი არის, რომ ყველამ გადაიხადოს მიმდინარე გადასახადი. დაგვიანების მიუხედავად საქსტატმა აგვისტოსთვის ტურისტული ნაკადები ბოლოს დაითვალა და გამოაქვეყნა კიდეც. ქვეყანაში საერთაშორისო მოგზაურთა რაოდენობა აგვისტოში 4.9%-ით არის გაზრდილი, 2.3%-იანი ზრდა კი ტურისტულ ვიზიტებში დაფიქსირდა. ეს იმის ფონზე, როცა წინა თვეში ტურისტული შემოსავალი 10%-ზე მეტით არის შემცირებული და ეს ეროვნული ბანკის მონაცემებია. ვის უმასპინძლეთ ზაფხულის ბოლო თვეს და რომელი ქვეყნებიდან აქტიურობდნენ დამსვენებლები, თათია ჩაფიჩაძემ გადახედა სტატისტიკურ მონაცემებს.
2019 წლის აგვისტოში საქართველოს 1,358,598 საერთაშორისო მოგზაური ეწვია, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 5%-ით მეტია. მათგან ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 754,000-მდე იყო, რაც წინა წლის მონაცემებს 2,3%-ით აღემატება. 2019 წლის აგვისტოში რუსეთიდან საერთაშორისო ვიზიტორთა რაოდენობა 8,5%-ით, ხოლო ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 17%-ით შემცირდა. შედარებისთვის 2018 წლის აგვისტოში რუსეთიდან ტურისტული ვიზიტების რაოდენობა გაზრდილი იყო 23,4%-ით. აღნიშნული ზრდის ტემპი შენარჩუნების პირობებში 2019 წლის აგვისტოში რუსეთიდან 220,521 ტურისტული ვიზიტი განხორციელდებოდა, თუმცა მხოლოდ 148,298 ტურისტული ვიზიტი შედგა, რაც მოსალოდნელზე 72,223 ვიზიტით ნაკლებია. რაც შეეხება 2019 წლის 8 თვის მონაცემებს, იანვარ-აგვისტოს პერიოდში საქართველოში 6,320,516 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა, რაც წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებას 7,2%-ით აღემატება. ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოში საერთაშორისო ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდნენ ნიდერლანდები, გაერთიანებული სამეფო, პოლონეთი, გერმანია და საფრანგეთი. 87%-იანი ზრდა დაფიქსირდა უზბეკეთიდან, 63%-იანი კი ყირგიზეთიდან. ტურისტების რიცხვი მნიშვნელოვნად გაიზარდა ისეთი ქვეყნებიდანაც, როგორიცაა ყაზახეთი, ჩინეთი და საუდის არაბეთი. ტრადიციულად მიმდინარე წლის აგვისტოშიც ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტორი აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან და თურქეთიდან შემოვიდა. საქართველოში როუმინგის დანახარჯებით რუსეთი, შვედეთი და ირლანდია ლიდერობენ ხუთეულში, ასევე იაპონია და თურქეთი შედიან. ინფორმაცია საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ გაავრცელა და მათივე მონაცემებით 2019 წელს როუმინგზე რუსეთის მობილური ოპერატორების აბონენტებმა ჯამში 666,495 ლარი დახარჯეს. მას, როგორც გითხარით, შვედეთი მოჰყვება 534,854 ლარით. თბილისში 4 ლოკაციაზე აღებულ სინჯებში ტყუის შემცველობა დასაშვებ ნორმას არ აღემატებოდა. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ტყუის შემცველობის დასადგენად ჰაერში სინჯები 4 ქუჩაზე, ფალიაშვილზე, ონიაშვილზე და ნუცუბიძის 2 ადგილას აიღეს. მათივე ინფორმაციით, ლაბორატორიული კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ამ 4 ლოკაციაზე ტყუის შემცველობა დასაშვებ ნორმას არ აღემატება. ახლა გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციების დრო არის ოღონდ ამინდის ნაწილში და მათი ინფორმაციით ამინდი კვლავ შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დღის განმავლობაში ღრუბლიანობა მოიმატებს, დრო გამოშვებით დღის პირველ ნახევარში უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და დღის ბოლოს ზოგან შესაძლოა იყოს წვიმა წელჭექით, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმა წელჭექით ელოდებიან და 26 გრადუსი იქნება, ბათუმში 27 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და აქაც დღის ბოლოს შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე ქობულეთში, სადაც 27 გრადუსი დაფიქსირდება, ხუთაისში 31 გრადუსია ნავარაუდევი, ზუგდიდში 30, ანაკლიაში 29 და ოზურგეთში 31. ონში დღის ბოლოს შესაძლოა ხანმოკლე წვიმა იყოს ელჭექით და 25 გრადუსი, გორში 28 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და ცხინვალში 27 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც მარნეულსა და რუსთავში. 28 გრადუსი იქნება ახალციხესა და ბორჯომში, ბაკურიანში 21 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში კი მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსია ნავარაუდევი. დღეს ბოლოს შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით სტეფანწმინდაში, სადაც მაქსიმალური ტემპერატურა 19 გრადუსი იქნება. თელავში 25 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და დღის ბოლოს აქაც შესაძლოა იწვიმოს. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსია ნავარაუდევი. ესეთი ამინდი გველოდება დღის განმავლობაში 20 სექტემბერს მთელი საქართველოს მასშტაბით, რომელიც ჩვეულად საქმიანად უნდა დაიწყოს. პირველი სტუმრები კი რეკლამის შემდეგ შემოგვიერთებიან დაგვრობით.
ახალგაზრდა ტალანტების აღმოსაჩინად, რომლებიც 48 საათის განმავლობაში საქართველოში ტურიზმის ინდუსტრიის პრობლემებზე იმსჯელებენ და მათი გადაჭრის კრეატიულ გზებს წარმოადგენენ, შერჩევა დაიწყო. რჩეულებისათვის კი თბილისი ბათუმის მატარებელში ტურიზმის ჰაკათონი გაიმართება. სტარტაპ ექსპრეს ინოვაციური 3დღიანი ბანაკი აჭარაში და ჩაქვში გაგრძელდება. Bootcamp 3 დღის განმავლობაში შერჩეული მონაწილეები იმუშავებენ იდეებზე, სხვადასხვა ბიზნეს მოდელებზე და პროტოტიპებზე. ტურიზმის ექსპერტებთან ამ დარგის ინდუსტრიის შედარებით გამოცდილ მეწარმეებთან ერთად. რა უნდა იყოს შედეგი, ეს არანაკლებ საინტერესო ალბათ და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ კითხვას ჩავეძიოთ პასუხის მისაღებად და ამ შევესწრებით ამას ყველაფერს უკვე ჩვენი საქმიანი დილის დღევანდელი პირველი სტუმრებისგან. გურიქოიავა, თბილისის სტარტაპ ბიუროს შეფი და ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად დილა გური და ჩვენთან ერთად არის სტარტაპ ექსპრესის ასევე თანაორგანიზატორი ნინი ნოღაშვილი. სოციალურ იგი გახლავთ Spend 4 Seasons in Georgia საინიციატივო ჯგუფის წევრი. ხორშემშლება. დილა მოგესალმებით. როგორ ძანდებით? კარგად ყავ. დილიდან რა გვაქვს ესეთი ძალიან მაგარი სათქმელი. თვითონ იდეა ცალსახად ძალიან ესეთი ორიგინალურია. მაინტერესებს ძალიან ბევრი რამ, მათ შორის ვინ ჩათვალა თქვენმა ჯგუფმა, რომლისთვისაც ეს არ არის პირველი, ასე ვთქვათ, ღონისძიება, გამოცდილ ექსპერტებად და მეწარმეებად, მათ შორის ტურიზმის ინდუსტრიიდან, ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ინდუსტრიიდან საქართველოში, მაგრამ მოდი ჯერ თავად იდეით დავიწყოთ, რატო ესეთი ტიპის დიზაინი და მოძრავი, ასე ვთქვათ, ღონისძიება. კი ბატონო. მოგესალმებით პირველ რიგში, გმადლობთ, რომ გადაცემა მოუძღვენით ჩვენს პროექტს. თბილისის სტარტაპ ბიურო ზოგადად არის ორგანიზაცია, რომელიც ცდილობს, რომ სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებას ხელი შეუწყოს სხვადასხვა პროექტებით, ასე ვთქვათ, შეხვედრების სერიებით, ჰაკათონებით და ასე შემდეგ. ძირითადად რაც აქამდე ვაკეთებდით, იყო საერთაშორისო ღონისძიებები, რომელსაც ვთქვათ, ლიცენზირებას ვაკეთებდით საქართველოში. და მე ვფიქრობდით, რომ შეგვექმნა აბსოლუტურად ახალი ფორმატი, რომელიც თქვათ საქართველოში დაიწყებოდა, იქნებოდა საინტერესო და მე ვთქვათ მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში შეძლებდნენ გადაეღოთ იგივე. ვფიქრობდით ინდუსტრიას, ავირჩიეთ ტურიზმი, როგორც აღნიშნეთ, როგორც მსოფლიოში ყველაზე მზარდი, ერთ-ერთი ყველაზე მზარდი ინდუსტრია, ასევე საქართველოს ეკონომიკისთვის ძალიან საინტერესო ინდუსტრია და ავირჩიეთ მოძრავი ფორმატი, როგორც აღნიშნეთ, მატარებელი, რომელიც გავა 27-ში დილით და მატარებელშივე დაიწყება შერჩეულ მონაწილეებს შორის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ჰაკინგი, როცა ისინი დაიწყებენ იდეებზე უკვე მსჯელობას, მუშაობას და შემდეგ 6 საათის მანძილზე, სანამ ბათუმში ჩააღწევს მატარებელი, უკვე სამუშაო პროცესი იქნება. ეს სამუშაო პროცესი მე გადაინაცვლებს სასტუმროში, ჩაქვის ოაზისში. ამ სამუშაო პროცესის შედეგების ნაწილზე სანამ გადავალთ და პროცესის თვითმმართველ მიმდინარეობაზე, როგორ შეირჩევიან ეს ადამიანები, როგორ მოხდება მსურველი მატარებელში, ამით მინდა რომ დავიწყოთ, რის მიხედვით, რა კრიტერიუმებით არჩევთ და ვინ იქნებიან ეს ადამიანები? ეს არ იქნებიან მხოლოდ ახალგაზრდები, რომლებიც დაინტერესებულები არიან, არამედ გამოცდილი პროფესიაში, თქვათ, პროფესიულად უკვე რაღაცა გამოცდილების მქონე ადამიანები, რომლებიც მათთან ერთად შემდეგ უკვე გააგრძელებენ მუშაობას. როგორ არჩევთ ამ ადამიანებსაც, ვინ იქნებიან ესენი, თუ არის უკვე თქვენთვის ცნობილი, ჩვენც რომ გაგვიზიაროთ? დიახ, ანუ თვითონ ამ პროექტის სარეგისტრაციო ფორმა გამოტანილია ონლაინ, რომელიც გაგრძელდება ორშაბათს ღამის 12 საათამდე, 23-ზე და 59 წუთზე შევწყვეტ აპლიკაციების მიღებას. ანუ გური კიდე 3 დღე აქვს. კიდე 3 დღე აქვს. სწორედ ეს არის თქვათ ჩემი ძირითადი თქვენთან სტუმრობის მიზეზი, რომ მინდა მოუწოდო მაქსიმალურად ყველა ახალგაზრდას ტურიზმის იაქტიურონ. დიახ, ვისაც თქვა ტურიზმის მიმართულება აინტერესებს, რომ იაქტიურონ, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვეყოლებიან ძალიან კარგი და საინტერესო სტეიქჰოლდერები ტურიზმის ინდუსტრიის, მათ შორის კერძო სექტორიდან, რომლებსაც ექნებათ სხვადასხვა ინსპირაციული მოხსენებები და საინტერესო, ასე ვთქვათ, მოხსენებები თუ რა ხდება ტურიზმის ინდუსტრიაში. პროგრამის ამ ნაწილს როცა დავფარავთ, მე იწყება როგორც თქვენ აღნიშნეთ 48 საათიანი პერიოდი, სადაც მონაწილეები დაყოფილი არიან გუნდებად
და მსჯელობენ, მუშაობენ იდეებზე, რომლებიც უნდა მიიყვანონ კონკრეტულ ბიზნეს მოდელებამდე, პროტოტიპამდე და 48 საათის ამოწურვის შემდეგ წარუდგინონ ჟიურის და ჟიური გამოავლეს თქვათ საუკეთესო იდეას, საუკეთესო პროექტს. თქო ხა იმ ამოცანას, რომელსაც მათ დაუსახავთ, სრულად არ გთხოვთ რომ მოგვიყვეთ, მაგრამ მაინც მინდა ვიცოდე რა შედეგის მიღება გსურთ ამ ადამიანებისაგან იმ ფორმატში, რა ფორმატითაც თქვენ გეგმავთ რომ ეს შეხვედრა გააგრძელოთ. გავიგე რომ იწყება მატარებელში, მაგრამ რა მიმართულებით უნდა იმუშაონ ამ ადამიანებმა, იმიტომ რომ შემდეგ პროდუქტი უნდა გამოადგეს საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიას. აი, რა ამოცანები შეიძლება იყოს მათ წინაშე დასახულები? პროექტი მთლიანად დაფუძნებულია კრეატიული იდეებზე, რადგან სამიზნე ჯგუფი არის ამ შემთხვევაში სტუდენტები და ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, მათგან ველით ძალიან ისეთ კრეატიულ იდეებს, რადგან ისინი არიან უფრო სხვა მხრივ მოაზროვნეები, შეიძლება ჩვენ დავუშვათ ერთი კონკრეტული მხრივ ფიქრობ ტურიზმი როგორ უნდა განვითარდეს, თუმცა მას გარდა ძალიან ბევრი საკითხი არის, რომელსაც სჭირდება განვითარება და ფიქრობთ, რომ ეს ადამიანები შეძლებენ სხვადასხვა იდეების განხორციელებას და სხვადასხვა იდეების ბიზნეს გეგმის შედგენას თუ როგორ შეიძლება საქართველოში ტურიზმზე განვითარდეს. მოგახსენებათ დღესდღეობით ძალიან ბევრი პრობლემა არის ტურისტთან მიმართულებაში. პირველ რიგში ჩემი აზრით ხარისხზე ორიენტირებული უნდა გავხდეთ, სერვისზე ორიენტირებული ინფრასტრუქტურა უნდა დავხვეწოთ. ამ ყველაფრიდან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ეს სტუდენტები ამ პროექტის განმავლობაში იმსჯელებენ მსგავს საკითხებზე და ასევე სხვა კრეატიულ საკითხებზე, რომელიც შეიძლება გამოადგეს საქართველოში ტურიზმის განვითარებას. იმ გამოცდილებით, რომელიც შენ გაქვს მათ შორის Spend your four seasons in Georgia's ნაწილში უკვე ჩამოთვალა პრინციპში მიმართულები, რაც შეიძლება ჩვენთვის იყოს სუსტი წერტილები, რომელსაც განსაკუთრებით ჭირდება ყურადღების მიქცევა. აი ეს თემები, რომელიც ახლა შენგან იყო ჩამოთვლილი, რამდენად შეიძლება კერძო სექტორის მხრიდან მოგვარებად მიმართულებებად და სახელმწიფოს მხრიდან მოსაგვარებელ თემებად გავყოთ და რამდენად იქნება ამ თემატიკის შერჩევისას თქვენი მხრიდან პრიორიტეტი უშუალოდ კერძო სექტორის გეგმებზე გაკეთებული? Spend for seasons in Georgia ჩვენ თანამშრომლობთ ძალიან ბევრ კერძო სექტორიდან ძალიან ბევრ წარმომადგენელთან, ასევე საზოგადოების თითოეულ წევრთან. გვინდა რომ ჩვენი ინფორმაცია ჩვენგან წამოსული რაღაც მესიჯები მათთან მივიდეს და ყველამ თავისი წვლილი შეიტანოს საქართველოში ტურიზმის განვითარებაში. რა თქმა უნდა, კერძო სექტორზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული, ასევე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული სახელმწიფოზე, თუნდაც ხარისხის გაუმჯობესების მხრივ კერძო სექტორის ჩართულობა არის ამ მხრივ, ასევე სერვისის გაუმჯობესების მხრივ, თუმცა ინფრასტრუქტურის მხრივ სახელმწიფოს ჩართულობა, სახელმწიფოს მონდომება არის პირველ რიგში. საჭიროა ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, საქეფინგე ადგილების მოწყობა, ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს, რომელსაც ტურისტი აწყდება, როდესაც საქართველოში ჩამოდის. მნიშვნელოვანია, რომ კერძო სექტორმაც და სახელმწიფომაც მოახერხოს და ტურისტს მიაწევოს ის სერვისი, რომელსაც აწვდიან დაუშვათ რომელიმე ძალიან განვითარებული ქვეყნები და არ ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ ერთ კონკრეტულ ბაზარზე. და ჩვენ უნდა ვიყოთ სულ მზარდ რეჟიმში, სულ გადასული მდგრად განვითარებაზე და უნდა ვიყოთ ორიენტირებული პროგრესზე და ჩვენი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სერვისის ხარისხის დახვეწაზე და უფრო მეტად გაუმჯობესებაზე. გური, შეიძლება თუ არა ვახსენოთ პერსონიფიცირებულად ადამიანები, თქვენ ახსენეთ სტეიკჰოლდერები, ანუ საუბარია ინდუსტრიის ის წარმომადგენლები, რომლებიც პირადად თქვენმა გუნდმა ჩათვალა რომ არიან ავტორიტეტები იმ დონეზე, რომ შეუძლია ჰაკატონის მონაწილეებმა მათგან მიიღონ ასე ვთქვათ გარკვეული გამოცდილება და ცოდნა. კი, ჩამოგითვლით რამოდენიმეს, მაგალითად ერთ-ერთი სპიკერი და მენტორი თავად ნინი იქნება. დიახ, ბატონი ბექა კვარცხავა, რომელიც ტურის ადმინისტრაციაში მუშაობდა წლების განმავლობაში, ახლა არის ანტრეპრენერი და თაჩის ორგანიზატორი Digital Summit-ის, ნინო მაჭარაშვილი, რომელიც არის ასევე Forset-ის და Data Fest-ის ორგანიზატორი, თორნიკე ზირაქიშვილი, რომელიც მუშაობდა ასევე ტურის ადმინისტრაციაში, ახლა არის საწარმოო საქართველოში, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელის მოადგილე. და კიდე რამოდენიმე ადამიანი, რომლებიც კერძო სექტორიდან არიან, ჯერ კიდევ ვთქვათ, ვათანხმებთ, ასე ვთქვათ, სპიკერების ლაინაპს. მაგრამ მოდი ვთქვათ მთავარი კიდევ რომ მნიშვნელოვანი გამოცდილებით, რომ ეს ადამიანები არიან საჯარო სექტორში ნამუშევრები, ადმინისტრაციაში, რაც ასევე
მე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილებად მიმაჩნია, რომ გაიზიარონ ეს ხშირად ფასდაუდებელი გამოცდილებაა, მე დამეთანხმე. დიახ, მე თვითონაც საჯარო სექტორში მიმუშავია, მე წავედი კერძო სექტორში და ასე ვთქვათ, დაახლოებით 10 მომხსენებელი გვეყოლება და 10 მენტორი გვეყოლება პროექტის განმავლობაში. და ჩემი ბოლო კითხვა, სად მიდის შემდეგ ეს იდეები? ვისთან ფიქრობთ მის გაზიარებას რა? იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ სპიკერები ამას მოისმენ, რომლებიც ასევე იქნებიან და მათთვისაც საინტერესო შეიძლება გახდეს? ესეთი იქნება? თბილისი, ბათუმი, ჩაქვი. რაში ფორმირდება იდეები, რომლებიც ახალგაზრდების მხრიდან იქნება მოწოდება? დიდი იდეა ამ ყველაფრის არის, რომ ზოგადად ახალგაზრდებს მოუწოდოთ, რომ კონკრეტულად ტურიზმის ინდუსტრიაში თავიანთი ძალები მოსინჯონ მეწარმეობის კუთხით. თვითონ ამ პროექტის თქვათ follow-up-ი რა შეიძლება იყოს გამარჯვებული გუნდი ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე შესაძლებლობა გაჩნდება, რომ თქვათ კონკრეტულ ინვესტორებთან გქონდეთ შეხვედრები, ასევე ჩვენს მედია პარტნიორებთან გქონდეთ შესაძლებლობა, რომ ეს პროექტი წარმოადგინონ. ზოგადად ჰაკათონების და ბუტკემპების შედეგი ეს არის, რომ გამარჯვებულ გუნდს მერე წლის განმავლობაში თვითონ თბილისის სტარტაპ ბიუროს რა რესურსიც აქვს და Four Seasons in Georgia-ს რა რესურსიც ექნება, გვინდა რომ ეს რესურსები გაუზიაროთ და იმ ახალგაზრდა მეწარმეებს, თქვა თუ იდეა იქ დაიბადა, იმ გუნდის მიერ შეიქმნა, მაქსიმალურად გაუხსნათ გზა ჩვენი შესაძლებლობებით, რომ ეს პროექტი მივიდეს ფინიშამდე, გავიდეს ბაზარზე და გახდეს ბიზნესი. მე იმედს ვიტყობ, რომ ბევრი ასეთი პროექტი იქნება, მიუხედავად იმისა, რომ გამარჯვებული შეიძლება იყოს მხოლოდ ერთი ამ კონკრეტული ჰაკათონის ფარგლებში, მაგრამ საინტერესო იდეებს ველოდები და წარმატებას გისურვებ თქვენს და მონაწილეებსაც, რომელსაც ჯერ კიდევ აქვთ მომდევნო 3 დღის განმავლობაში, ორშაბათს ღამის 12 საათამდე ამ პროექტში ჩართვის შესაძლებლობა. გური ქოიავა, თბილისის სტარტაპ ბიუროს ხელმძღვანელი და სტარტაპ ექსპრესის თანაორგანიზატორი, ასევე ნინი ნოვაშვილი, რომელიც თანაორგანიზატორთან ერთად არის Spend Four Seasons in Georgia-ს საინიციატივო ჯგუფის წევრი, გეოლოდებით გამარჯვებულთან ერთად და წარმატებები თქვენ. მადლობა მოწვევისთვის. ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ახლა კიდევ ერთი ინფორმაცია ჩვენი მაყურებლებისათვის, ახალი iPhone-ის და Apple-ის სხვა პროდუქტების განხილვა საქმიანი დილის ეთერში არაერთხელ გქონდა, ნამაზე ლევან თაღიაშვილი ზრუნავს ხოლმე და ამჯერადაც გადაწყვიტა, რომ უკვე iSpace-ში მოეკითხა, როდის იქნება შესაძლებელი ახალი მოდელების შეძენა საქართველოში და რა ეღირება iPhone 11, iPhone 11 Pro და iPhone 11 Pro Max-ი. მოგეთ ნახოთ მის მიერ მომზადებული სიუჟეტი, არ ჩერდება და ბოლომდე აპირებს, რომ iPhone-თან დაკავშირებით ყველა დეტალი თავადაც ნახოს და ჩვენს გაგვიზიაროს. მათთვისთვისაც ბრენდის ერთგულება და მისი ღირებულებები მნიშვნელოვანია. რამდენიმე დღის წინ სტივ ჯობსის სახელობის თეატრში საშუალება ჰქონდათ მილიონობით მაყურებელთან ერთად პირველად ენახათ ახალი სერიის iPhone-ები, რომელიც მსოფლიოს Apple-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ტიმ კუკმა წარუდგინა. მთავარი ცვლილებები მის დიზაინსა და კამერაშია, რომელიც ყველაზე მაღალი ხარისხის ვიდეოს იღებს. როგორც წესი, საქართველოში Apple-ის მთავარ გულშემატკივრებს ახალი მოდელის შესაძენად დიდხნიანი ლოდინი არ უწევთ. გამონაკლისი არც iPhone 11-ია, რომლის ოფიციალური გაყიდვებით საქართველოში 27 სექტემბრიდან დაიწყება. BMG-მ პირობებისა და უახლესი მოდელის ფასის გასაგებად საქართველოში Apple-ის ოფიციალურ პრემიუმ რისელერს iSpace მიმართა. მოგესალმებით Apple პრემიუმ რისელერის iSpace-ის თბილისის მოლის ფილიალიდან. მინდა ყველა Apple-ის მოყოლს მიულოცო ახალი iPhone-ის გამოსვლა. სასიამოვნო სიახლე გვაქვს ის, რომ საქართველოს მოხდა Apple-ის ოფიციალური გაყიდვების მეორე ტალღაში, რაც იმას ნიშნავს, რომ ქართულ მოხმარებელს არ მოუწევს დიდხანს ლოდინი და უკვე 27 სექტემბრიდან მათ შეუძლიათ შეიძინონ ახალი iPhone-ები Apple პრემიუმ რისელერის ფილიალებში, თბილისის მოლში ან გალერეა თბილისში. ახალი iPhone-ის ფასი დაიწყება 2880 ლარიდან, იქნება iPhone 11-ის ფასი, iPhone 11-ის Pro-ს ფასი დაიწყება 4099 ლარიდან, ხოლო Pro Max-ის 4499 ლარიდან. წინასწარი შეკვეთები iSpace-ში იწყება 20 სექტემბრიდან და სპეციალური შეთავაზება გვაქვს მათთვის, ვისაც ერთი სული აქვთ, რომ მიიღონ თავისი კუთვნილი iPhone 11 და 11 Pro. ჩვენ არ დაველოდებით 27 სექტემბერს სავაჭრო ცენტრის გახსნას და ღამე დავიწყებთ ახალი iPhone-ების სახში მიდანას. iSpace-ის წარმომადგენლებთან საუბრისას გავარკვევთ, რომ დღემდე როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში iPhone-ის ყველაზე პოპულარული smartphone iPhone XR-ია, რომელიც ბიუჯეტური ფასითა და iPhone XS-ის მსგავსი მონაცემებით გამოირჩევა. თუმცა ახლა მთავარი აქცენტი და ყურადღება ახალ მოდელებზეა გადატანილი. რაც შეეხება iPhone-ის წინა მოდელებს, iPhone XR კვლავ ინარჩუნებს პოპულარობას, ის ყველაზე გაყიდვადი მოდელი არის მსოფლიოში დღესდღეობით და იმ მოხმარებელს, ვისაც სურს ახალ iPhone-ზე გადმოსვლა, მაგრამ შედარებით ბიუჯეტური მოდელზე ურჩევნიათ
ერთ არჩევანის შეაჩერონ iPhone X არის სწორედ მათთვის არის. ხოლო მათთვის არის რომ შეიძინონ დღესდღეობით საუკეთესო iPhone-ი ბაზარზე, მათ წარადგინეს საუკეთესო სამკამერიანი სისტემა, რომელიც იღებს 4K ვიდეოს და ფოტოს, ასევე წარმოდგენილია 13 Bionic პროცესორით, რომელიც დღესდღეობით ბაზარზე უსწრაფესი არის და ყველა ამ ტელეფონს აქვს გაცილებით გამძლეები ბატარეა ვიდრე წინა მოდელებს. წინასწარი შეკუთების გაკეთება დღეიდან უკვე შესაძლებელია. ათვლა დაიწყო. საქართველოს უახლესი iPhone-ის პირველი მფლობელი უკვე ზუსტად ერთ კვირაში ეყოლება. სტატისტიკის სამსახურმა პირველი 8 თვის ვაჭრობის შედეგები გამოაქვეყნა და უკვე ოფიციალური დასტური გვაქვს იმაზე, რაც საქმიანი დილაში ითქვა, რომ ჩვენი ექსპორტის თითქმის 40% რეექსპორტია, დეტალებით და ჩაშლილი განმარტოებით დაგიბრუნდებით, თუმცა აქვე სასიამოვნო დეტალიც საქმიანი დილის პოზიტივისათვის 571 მილიონი 100.000 არის ის თანხა, რაც საქართველოს 2019 წლის პირველი 8 თვის განმავლობაში ევროკავშირის ბაზარზე საქონლის ექსპორტირების შედეგად მიიღო. მთლიანობაში ევროკავშირის ქართული ექსპორტის 23.7% უჭირავს. ნავთობპროდუქტების იმპორტერთა კავშირის ინფორმაციით კი 8 თვის განმავლობაში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტი 7.7%-ით არის შემცირებული. ნავთობპროდუქტების იმპორტერთა კავშირი აღნიშნავს, რომ 2019 წლის 8 თვეში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუსეთიდან განხორციელდა. სამინისტროების გაყოფა მე როგორც ვიცი არ იგეგმება. ასეთია ფინანსთა მინისტრის ივანე მაჭავარიანის პასუხი საზოგადოებაში გავრცელებულ ინფორმაციაზე, ეკონომიკისა და ენერგეტიკის სამინისტროების, ასევე განათლების სამინისტროდან კულტურისა და სპორტის მიმართულებების შესაძლო გამოყოფასთან დაკავშირებით. ხოთაშორის იმავეს ამბობს ნათია თურნავაც, რომ ენერგეტიკის სამინისტროს აღდგენა გეგმაში არ არის. კახაკალაძე კი აღნიშნავს, რომ მას მოეწონებოდა გადაწყვეტილება თუ კი ენერგეტიკის სამინისტრო დამოუკიდებლად იარსებებდა. საპარტნიორო ფონდის და USAID-ის ზრდას ერთობლივი პროექტით საოკუპაციო გამყოფის ზოლის ოკუპირებული აფხაზეთის და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის მიმდებარე სოფლებში ახალი საწარმოები დაფინანსდება. პროექტ საპარტნიორო ფონდის შვილობილი კომპანია სტარტაპ საქართველო განახორციელებს. დეტალებს ძალიან მალე უფრო ცლად მოგიყვებით. არათუ არ გამიგდია ინვესტორი ოთახიდან, არამედ ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ერთად ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ მივიღოთ მეტი ინფორმაცია და ვიმსჯელოთ ეს კონკრეტული ინვესტორი რამდენად შეძლებს ჩაანაცვლოს 45%-იანი წილის მქონე ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფი. განაცხადა გუშინ მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მაია ცქიტიშვილმა. ვიცე-პრემიერის თქმით, სიმართლეს არ შეესაბამება მამუკა ხაზარაძის განცხადება ანაკლიის სპორტის პროექტის პოტენციური ინვესტორი Meridian Capital Limited-ის უარით გასტუმრების შესახებ. ამ კომპანიასთან და ნებისმიერ სხვა ინვესტორთან, რომელიც ჩვენ ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელებას აპირებს, მთავრობას აქვს ყოველთვის ძალიან ყურადღებიანი და ძალიან დადებითი დამოკიდებულება. არათუ არ გამიგდია ინვესტორი ოთახიდან, არამედ ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ერთად ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ მივიღოთ მეტი ინფორმაცია კონკრეტულად ამ ინვესტორთან დაკავშირებით და ერთად ვიმსჯელოთ, რამდენად ეს კონკრეტული ინვესტორი შეძლებს თუ არ შეძლებს ჩაანაცვლოს 45%-იანი წილის მქონე ამერიკული კომპანია კონტი ჯგუფი. მაია ცქიტიშვილის განცხადებით, რომ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინიციატივით ტურისტულად დატვირთული კურორტების მართვის განსხვავებული მოდელი მომზადდება. ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ ბევრი პრობლემა კურორტების ადმინისტრირებას უკავშირდება და უმეტესად ამის მიზეზი ისაა, რომ თვითმმართველობას არ გააჩნია საჭირო არც ფინანსური და არც ადამიანური რესურსი. კერძოდ ეხება იმას, რომ ძალიან ბევრ ადგილას როგორც არის მაგალითად ბაკურიანი, ხედავთ, რომ ძალიან ბევრი პრობლემა, რომელიც უშუალოდ კურორტის მართვას ადმინისტრირებას ეხება, ვერ წყდება სათანადო დონეზე და ხშირ შემთხვევაში ეს ხდება იმის გამო, რომ თვითმმართველობას არ გააჩნია ამისთვის საჭირო არც ფინანსური და არც ადამიანური რესურსი. მთავრობა ეკონომიკის სამინისტროდან ენერგეტიკის სამინისტროს გაყოფის საკითხს არ განიხილავს. მინისტრის თქმით, ეკონომიკის მინისტრის თქმით, პრემიერ-მინისტრთან ერთად პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს განხილვა, თუ როგორ უნდა მოხდეს თითოეული დარგის მართვა კიდევ უფრო ეფექტიანად არსებული სტრუქტურის ფარგლებში. ამ ინფორმაციას არ გიდასტურებთ. ამ ეტაპზე მთავრობაში მსგავსება არ განიხილება, ჩვენ ვართ ერთგულები მცირე მთავრობის კონცეფციის, რასაც ნამდვილად ყოველდღიურ რეჟიმში ვიხილავთ ბატონ გიორგი ზახარიასთან ერთად, ეს არის თუ როგორ დავხადოთ კიდევ მეტად ეფექტური თითოეული დარგის მართვა არსებული სტრუქტურის ფარგლებში. რაც შეეხება ენერგეტიკას, ენერგეტიკა არის
ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტი. ენერგეტიკაში ჩვენ ავირჩიოთ რეფორმის გზა, ევროპული ტიპის ენერგეტიკული სექტორის შექმნა და ამ რეფორმის გზიდან ჩვენ არ გადავიხებთ და ყველაფერს შევასრულებთ ამ გეგმის მიხედვით. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 2019 წლის იანვარ-აგვისტოში 8 მილიარდ 126 მილიონი დოლარი შეადგინა, მაჩვენებელი წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ არის 1.1%-ით გაზრდილი. მთლიანი სავაჭრო ბრუნვიდან ექსპორტი 2 მილიარდ 411 მილიონი დოლარია და ამავე პერიოდში ის გაზრდილი არის 12.4%-ით. იმპორტი 4.4%-ით შემცირდა და 5 მილიარდ 714 მილიონი დოლარი შეადგინა. საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2019 წლის 8 თვეში, ანუ იანვარ-აგვისტოში 3 მილიარდ 302 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც საგარეო სავაჭრო ბრუნვის 40.6%-ია. ექსპორტი რეექსპორტის გარეშე კი წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2.4%-ით გაიზარდა და მილიარდ 495 მილიონი დოლარი შეადგინა. ამავე დროს საქსტატის მონაცემებით ევროკავშირის ქვეყნებში 2019 წლის იანვარ-აგვისტოში ექსპორტი 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 25.3%-ით 571 მილიონ 100.000 დოლარამდეა გაზრდილი და ეს მთლიანი ექსპორტის 23.7%-ია. იმპორტის შემთხვევაში 11.6%-ით მილიარდ 479 მილიონ დოლარამდე კლება არის, რაც იმპორტის 25.9%-ს უტოლდება. სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 2 მილიარდ 50 მილიონი დოლარი დააფიქსირა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს ჩამორჩება 3.7%-ით. რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს, 2019 წლის იანვარ-აგვისტოში მთლიან უარყოფით სავაჭრო ბალანსში მისი წილი იყო 27.9%. 2019 წლის იანვარ-აგვისტოში საქართველოდან DST-ს ქვეყნებში ექსპორტირებული არის ჯამში მილიარდ 274 მილიონი დოლარის პროდუქცია და ეს არის 24.2%-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის იმავე პერიოდში აღრიცხული. ეს ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 42.8%-ია და იმპორტი ამ შემთხვევაში არის მილიარდ 9 დოლარამდე შემცირებული და 14.7%-ით წარმოადგენს ეს წილი, მთლიანი იმპორტის კი 26.1%-ია. სავაჭრო ბრუნვამ DST-ს ქვეყნებთან 2 მილიარდ 768 მილიონი დოლარი შეადგინა და აქ კლება არის 3.1%-ით. რაც შეეხება სავაჭრო დეფიციტს, 8 თვეში მისი წილი მთლიან უარყოფით სავაჭრო ბალანსში იყო 6.7%. კლების ტენდენცია აქვს საწვავის იმპორტსაც. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აგვისტოში ქვეყანაში 676.8 ტონა ბენზინისა და დიზელის საწვავი შემოვიდა და ეს არის 56.4 ტონით, ანუ 7.7%-ით ნაკლები 2018 წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე. ბენზინის და საწვავის იმპორტის შემთხვევაში 349.1 ტონა, ხოლო დიზელის საწვავის იმპორტის შემთხვევაში აქ კლება არის 11.6%. ქვეყნების მიხედვით 2019 წლის 8 თვის განმავლობაში თვეში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა განხორციელდა რუსეთიდან, რაც მთელი იმპორტის 29.2% იყო. მას შემდეგ რუმინეთი მოჰყვება, მთლიანი წილის 28.1% უკავია მას. აზერბაიჯანის შემთხვევაში წილობრივად 18.1%-ია წილი, თურქმენეთს 10.3% უკავია, ბულგარეთს 8.9% და საბერძნეთს 5.2%. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი თბილისისათვის 50 მილიონი ევროს ოდენობის სესხის გამოყოფას განიხილავს. ეს თანხა თბილისის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განახლებისთვის იქნება განკუთვნილი. ამ თანხით დედაქალაქს დამატებით ავტობუსები უნდა შეემატოს, ავტობუსები კი იქნება 12 მეტრიანი. დაფინანსების დამტკიცების შემთხვევაში თბილისი თანხას 2 ტრანშად მიიღებს, თავდაპირველად 35 მილიონი ევროს მოცულობით, ხოლო შემდეგ დამატებით კიდევ 15 მილიონი ევროს მოცულობით. თანხა თბილისის სატრანსპორტო კომპანიას გადაცემა. თანხის გამოყოფა კი პროექტის მწვანე ქალაქის კონცეფციის ფარგლებში ხდება. EBRD-ის დაფინანსებით ახალი ავტობუსების შეძენა თბილისსა და ბათუმში ეტაპობრივად უკვე განხორციელებულია. ბოლოს
სტატისტიკებიც მოწმობს, რომ მოგზაურობის მოყვარულები ვართ, მაგრამ ამ კუთხით ბევრად უფრო აქტიურები ევროპელები არიან, რომლებიც ასევე აქტიურად სტუმრობენ საქართველოსაც. გუშინ გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით აგვისტოს თვეში განსაკუთრებული ზრდა საერთაშორისო ვიზიტორებისა ისეთი ქვეყნებიდან დაფიქსირდა, როგორც არის მაგალითად ნიდერლანდები, გაერთიანებული სამეფო, პოლონეთი, გერმანია და საფრანგეთი. რომელი ევროპული ქვეყნის მოქალაქეები მოგზაურობენ ყველაზე მეტს და რა არის მათი მოგზაურობის ძირითადი მიზნები? ანუკა ჯოხაძემ მოიწია ინფორმაცია. ევროპაში მოგზაურობა ბევრი სოცნება უკვე აღარ არის. ხშირად გეგმავთ ჩვენი შვებულების გატარებას ამ კონტინენტზე, რომელიც ერთბაშად ზღვასაც და მთასაც აერთიანებს. იმის მიუხედავად, რომ ევროპელებს შორს წასვლა სულაც არ უწევთ, რომ კომფორტული დასვენება მოიწყვენ, მაინც ბევრს მოგზაურობენ. მოგზაურობის კუთხით ლიდერობას არავის უთმობენ შვედები, რომელთა მოსახლეობის 85% ერთხელ მაინც არის ნამყოფი ევროკავშირის გარეთ. მათი მოგზაურობის სიხშირეს ნორვეგიის საზღვართან სიახლოვე განაპირობებს. ამიტომ შვედებისთვის სირთულეს არ წარმოადგენს ნორვეგიაში ვიზიტი. შვედებთან ამ საკითხში აქტიურები არიან დანიისა და ავსტრიის მოქალაქეებიც. დანიაში მცხოვრები ადამიანების 75% და ავსტრიის მოსახლეობის 70% ასევე ხშირად მოგზაურობს ევროკავშირის ქვეყნებს გარეთ. დანიის მოქალაქეების უმეტესობა ნორვეგიასა და თურქეთში მოგზაურობს, ხოლო ამ დროს ავსტრიელები შვეიცარიას სტუმრობენ. ხშირად მოგზაურობენ ფინელებიც, რომლებიც სიახლოვის გამო ყველაზე ხშირად ვიზიტით რუსეთსა და ნორვეგიაში ჩადიან. მიზეზად კი ძირითადად სამუშაო ვიზიტები სახელდება. ირლანდიის მოქალაქეების 60%-იც მოგზაურობს. ისინი საქმიან და არასაქმიან მოგზაურობას ძირითადად ლონდონსა და ნიუ-იორკში გეგმავენ. ბრიტანელები კი მზის მოყვარულები აღმოჩნდნენ და ყველაზე ხშირად სწორედ ზღვის სანაპიროებისკენ მიიჩქარიან. ბრიტანელების უმეტესობა სწორედ ფლორიდასა და კარიბის ზღვის აუზის ქვეყნებში ამჯობინებენ მოგზაურობას. შეეხება იმ ქვეყნებს, რომლებსაც აკმაყოფილებთ ის გარემო, სადაც ცხოვრობენ და ყველაზე ნაკლებ დროს სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობას უთმობენ. ამ მიმართულებით ლიდერი რუმინეთია, ქვეყანა, რომელიც ტურისტებისთვის ერთ-ერთი საინტერესო ლოკაციაა. ესაზღვრება ისეთ ევროკავშირის არაწევრ ქვეყნებს, როგორებიცაა სერბეთი, მოლდოვა და უკრაინა. მიზეზი თუ რატომ არ მოგზაურობენ რუმინელები რთული სათქმელია, თუმცა ფაქტია, რომ ევროკავშირის სამოგზაურო მიზნით რუმინელების მხოლოდ 15%-ს დაუტოვებია. ვერ მოგზაურობას გისურვებთ, მაგრამ იქამდე საქართველოში და ქართულ რეალობაში უნდა ვიყოთ. საქართველოს პარლამენტმა იუსტიციის სამინისტროს მომზადებული კანონპროექტი დაამტკიცა, რომელიც სოციალურად დაუცველების, პენსიონერების, ომისა და თავდაცვის ძალების ვეტერანების, არასრულწლოვანების, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, მარტოხელა მშობლებისა და დევნილების ადმინისტრაციული სახდელისაგან ერთჯერადად გათავისუფლებას ითვალისწინებს. იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონის მიხედვით მოქალაქეებს 23,528,178 ლარის მოცულობის ჯარიმა საურავები ჩამოეწერებათ და პროექტი ჯამში 37,750-მდე საქმე შეეხება. ვის ეხება უფრო ზუსტად სახდელისაგან გათავისუფლება და როგორ შეუძლიათ პოტენციურ ბენეფიციარებს ამ შეღავათით სარგებლობა სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ საუბარი და სტუდიაში შემოგვიერთდა იოსებ ბაღათურია აღწრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარე. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩამონათვალი საგანგებოდ სრულად გავაკეთე, რომ რამე და ვინმე არ გამოგრჩენოდა, მაგრამ მინდა დავიწყოთ მიზეზებით იმ გადაწყვეტილებისა, რომელიც იუსტიციის სამინისტრო მიიღო და რომელიც შესაბამისად თქვენ გექნებათ აღსრულებაში გასატარებელი. რა კრიტერიუმები და მიზეზით მოხდა შერჩევა ამ კონკრეტული, თქვათ, ადამიანებისა, ამ კონკრეტული კრიტერიუმებით და რამდენად პრობლემური არის ეს საკითხი? დილა მშვიდობის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენ ცნობართვით სანამ უშუალოდ კანონპროექტზე ვისაუბრებთ და ვალდებულებების ჩამოწერაზე ვისაუბრებთ, ფიქრობ მიზანშეწონილი იქნება ხაზი გაუსვათ და კანონპროექტის მნიშვნელობას, მისი მიღების მიზეზს, მიზანს და ძალიან მოკლედ შევეცდები, რომ ამის შესახებ საზოგადოებას უფრო დეტალურად აუხსნა. კანონპროექტი
როგორც აღნიშნეთ, და ცნობილია, რომ მომზადდა იუსტიციის სამინისტრომ, აღსრულების ეროვნული ბიურო იყო ჩართული ამ პროექტის მომზადებაში და უნდა აღნიშნო, რომ განსაკუთრებით დიდი როლი წვლილი მიუძღვის იუსტიციის მინისტრს და მისი მხარდაჭერით, სწორედ მისი მხარდაჭერით და მისი ინიციატივით მოხერხდა მთლიანობაში ესეთი მოცულობითი კანონპროექტის მიღება, რომელსაც პარლამენტმა მხარი დაუჭირა. ახლა უშუალოდ მნიშვნელობაზე, როდესაც საუბრობთ, აქ ხაზი უნდა გაესვას ორ ფაქტორს. ერთი არის სამართლებრივი ფაქტორი, სამართლებრივი საკითხი და არის სოციალური მიმართულება და სოციალურად მნიშვნელოვანი საკითხები. სამართლებრივი თვალსაზრისით კანონპროექტის მიღების საჭიროება გახდა მას შემდეგ, როდესაც საასრულებო წარმოების ფარგლებში პერმანენტულად შეინიშნებოდა გარკვეული ფენის, საზოგადოების ფენის მიერ გადახდის შეუძლებლობა. ვალდებულებების დაკისრების და აღსრულების შეუძლებლობა. ეს ფაქტორი გამოწვეული იყო იმით, რომ ზოგადად იმ სეგმენტს, რომლის მიმართებაშიც გავრცელდა კანონის მოქმედება, მეტწილად არ გააჩნიათ ქონება, მოძრავი, უძრავი და მათ არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ შეასრულონ გადაწყვეტილება და ვალდებულება, რომელიც დაკისრებული აქვს, მოახდინონ ამ ვალდებულების. რამდენად სისტემური არის ეს პრობლემა და რამდენად სწორედ ამ კატეგორიის მქონე ადამიანებისთვის ყველასთვის ერთიანად არის ეს პრობლემატური. რის მიხედვით შეირჩა კატეგორიები და რატომ ეხება ყველა მიმართულებას? თავისთავად სოციალური, თქვათ, აქტი მნიშვნელოვანია, კარგი, ამის საწინააღმდეგო შეიძლება არავის არაფერი ქონდეს, მაგრამ მაინტერესებს ანუ სტრუქტურას თქვენ რის მიხედვით აწყობთ და იუსტიციის სამინისტროსთან რა კონსულტაციები იყო ამაზე? დიახ, აი ამას განმარტავ ზუსტად, რომ სწორედ სტატისტიკური მონაცემებით ქონდა მონაცემები იმასთან დაკავშირებით, რომ სწორედ აი ამ სეგმენტს, აი ამ ნაწილს, საზოგადოების იმ ნაწილს, იმ ფენას ქონდა მძიმე მდგომარეობა ამ თვალსაზრისით და ეს იყო პერმანენტული ხასიათი, იყო საქმეების დაგროვების ფაქტი იმისათვის, რომ ვერ ხდებოდა აღსრულება. ხო, ეს სეგმენტი თქვენ ჩამოთვალეთ და საზოგადოებისათვის ცნობილია, რომ ეს არის სწორედ ის ფენა, რომელთვისაც სახელმწიფოს ვალდებულებაც არის, რომ განსაკუთრებული ზრუნვა და თანადგომა გამოიჩინოს ამ ფენის მიმართ და ეს გამოხატული იყო საასრულებო წარმოების ფარგლებშიც. შესაბამისად, ეს იყო ერთი სამართლებრივი მხარე, ამას კიდევ ემატებოდა ის, რომ ზოგადად წარმოების ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაცული იყოს ორივე მხარის ინტერესი, მათ შორის მოვალე მხარის ინტერესი და ზოგადად თუ კი გავითვალისწინებთ იმას, რომ ევროპის საბჭოს რეკომენდაციები, რომელიც წევრი ქვეყნებისთვის ყველასთვის სავალდებულო არის რეკომენდაცია საასრულებო წარმოების მიმართებაშიც, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც მოვალეს არ აქვს საშუალება, რომ ვახდინოს გადახდევინება და ეს რთული პროცესია. მას უნდა მიეცეს რაღაც გარკვეული დრო, უნდა შეიქმნას რაღაც გარკვეული პირობები, საშეღავათო პირობები იმისათვის, რომ არ წაერთვას საზოგადოების არცე წევრს იმის უფლება და შესაძლებლობა, რომ იყოს აქტიურად ჩართული საზოგადოებაში. ამასაც თქვენ უზრუნველყოფთ ხოლმე, მაგრამ ეხლა გვაქვს საუბარი სრულად ჩამოწერაზე. ვინ არის მაშინ მოვალე მხარე? უფრო მეტი მოვალე მხარე კერძო სექტორს წარმოადგენს, ანუ კერძო პირები შეიძლება იყოს თუ სახელმწიფოს ვალის ჩამოწერაზე არის, სახელმწიფოს წინაშე არსებული დავალებების ჩამოწერაზე არის აქ საუბარი. დიახ, მე ეტაპობრივად გაგიმარტავთ, ანუ ეს ეხება ადმინისტრაციულ ჯარიმებს. ეს არის ეს მნიშვნელოვანია, რომ დაზუსტდეს, რომ ამ შემთხვევაში ეს ადმინისტრაციული სახდელი, ეს არ არის ყველა სახის სახდელი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსის შესაბამისად რამოდენიმე 8 სახის სახდელი. ეს არის ერთ-ერთი სახდელი, ჯარიმა და ამ ჯარიმისგან წარმოშობილი საურავი. სწორედ ჯარიმას, ანუ ფულადი სახის სახდელს ეხება, ფულადი სახდელისაგან გათავისუფლებას ეხება და ამისგან თავისუფლებიან ფიზიკური პირები. და კიდევ ერთხელ გავაკეთებ ჩამონათვალს, ეს პირები არიან სოციალურად დაუცველები, სოციალურად დაუცველი პირი, არის არასრულწლოვანი 16-დან 18 წლამდე, იმიტომ მოგეხსენებათ, რომ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა 16 წლიდან დგება
ომის ვეტერანები, ომის ვეტერანები, პენსიონერები, მარტო ხელამშობლები, დიახ და დევნილი პირები. Ну ეს ის საზოგადოების ის ნაწილია, რომლისთვისაც სახელმწიფოს აღებული აქვს განსაკუთრებული ვალდებულება, რომ ამ პირების მიმართებაში იყოს მაქსიმალურად გამოვლენილი სოციალური ინტეგრაციის თვალსაზრისით მხარდაჭერა. მე კიდევ ხაზს გავუსვენ სოციალური ინტეგრაციას, იმიტომ რომ ეს გლობალური საკითხია. ეს არის საკითხი, რომელზეც ჩვენ შეგახსენებთ, რომ საქართველო არის სოციალური სახელმწიფო. კონსტიტუციის მეხუთე მუხლის შესაბამისად. რას გულისხმობს? სოციალური სახელმწიფოს ვალდებულება არის, რომ განახორციელოს ხშირ შემთხვევაში სოციალური პროექტები, სოციალური სოლიდარობა გამოხატოს, სოლიდარული მხარდაჭერა გამოხატოს და ეს სოლიდარული მხარდაჭერის და სოციალური ინტეგრაციის განხორციელება საზოგადოებაში გულისხმობს აი გარკვეული უთანასწორობის, რომელიც არსებობს ყველა საზოგადოებაში, მაქსიმალურად ცდილობას, რომ შემცირდეს ეს უთანასწორობა და მაქსიმალურად ხელი შეუწყოს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საზოგადოების ყველა წევრს მიუხედავად მათი სოციალური მდგომარეობისა, რომ მათ ჰქონდეთ სრული საშუალება იმისა, რომ ჩაერთონ საზოგადოებრივ აქტიურ ცხოვრებაში და იყვნენ აქტიური წევრები. მიუხედავად იმისა, რომ ერთჯერადად, აღმოჩნდა ზოგიერთი მათგანი ისეთ მდგომარეობაში, რომ მათ არ ჰქონდათ საშუალება. ამაზე დავახო არ არის, რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, დაზუსტება გვინდა სხვა მიმართულებით, უბრალოდ დაახლოებით, აი გვაინტერესებს რა ხარის ძირი საურავების გარეშე. ჩვენ მანდ კიდევ ბევრ სხვა დეტალებზე უნდა ჩავიდეთ, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, რომელიც იუსტიციის სამინისტროს მიერ არის გამოწვეული. ალბათ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ სტატუსი კანონპროექტისა, ეხლა რა ეტაპზეა ის წარდგენილია, ვთქვათ პარლამენტში გაიარა გარკვეული მოსმენები თუ არა და მაინტერესებს აი ეს ნაწილი, სრულად თუ შეიძლება. კანონპროექტი, რომელიც იყო წარდგენილი პარლამენტში, სამივე მოსმენით პარლამენტმა მხარი დაუჭირა, დამტკიცებულია იმ ფორმით, რა ფორმითაც შეტანილი იყო, განსაკუთრებული ცვლილებები არ მოხდა. არ არის განსაკუთრებული ცვლილებები, მე დეტალებთან დაკავშირებით თუ მომეცემა საშუალება, იქ დათქმები როგორც ჩვეულებრივად მოსალოდნელია, რომ პრეზიდენტი ხელმოწერილია უკვე? ჯერ არ არის ხელმოწერილი, გადაგზავნილია ხელმოსაწერად და როგორც კი კანონპროექტს ხელი მოეწერება და გამოქვეყნება საკანონმდებლო მასში, შევა ძალაში და ჩვენ როგორც აღმასრულებელი ორგანო აქტიურად ჩავერთვებით საახსრულებო პროცესში და დათქმების შესაბამისად მოხდება იმ პირთა მიმართ საქმეების შეწყვეტა, რაც გულისხმობს მათი მოვალეთა რეესტრიდან ამოღებას, მოვალეთა რეესტრის რეგისტრაციის გაუქმებას და ყველა შეზღუდვის მოხსნას. და ბუნებრივია ამ ვალების ჩამოწერას, ინიციატივა, რომელიც ქალბატონ წულკიანისგან მომდინარეობს, აი ესეთი კითხვა არის თუ არა ერთგვარად ჩემთვის როგორც ეკონომისტისთვის აი ეს ტიპის შეფასება მინდა გავაკეთო, ეს ერთგვარად ფინანსური ამნისტიის მსგავსი საკითხი, ესე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ იდენტიფიცირებული არიან შესაბამისი პირები, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ჩვენი საზოგადოებისა. ფაქტიურად არის საუბარი 23 მილიონ ლარზე, რომელიც ერთჯერადად მე როგორც ხვდები, ესეთი დათქმით არის ჩამოეწერებად, ამიტომ გავავლებ პარალელი ერთგვარად ფინანსურ აი იმ ტიპის ოპერაციასთან, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს ერთი-ორჯერ გაუკეთებია, ოღონდ საგადასახადო შემოსავლების კუთხით. და არის თუ არა ეს ერთგვარად ფინანსური ამნისტიის მსგავსი და ფინანსთა სამინისტროს ქონდა თუ არა ამასთან დაკავშირებით თავისი პოზიცია ცხადია, როცა ეს განიხილებოდა სამთავრობო წრეებში, იმიტომ რომ მე როგორც ხვდები, საქართველოს მთავრობის ხდომაზეც იყო აღნიშნულ კანონპროექტზეც მსჯელობა. დიახ, ეს ბუნებრივი პროცესია, როდესაც მანამ სანამ მოხდება პარლამენტში ინიცირება კანონპროექტის, ბუნებრივია მთავრობაზე ხდება კონსულტაციები, მე უშუალოდ ამ კონსულტაციებს მთავრობაზე არ დავსწრები ვარ, მაგრამ რეალურად ვინაიდან გატანილი იქნა პარლამენტში და იყო თანხმობა ამასთან მიმართებაში, ეს გულისხმობს იმას, რომ საწინააღმდეგო პოზიცია არ ქონდა არავის და ალბათ ჩემი შეხედულებით არც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის სოციალური ინტეგრაციის კლასიკური გამოხატულება იმისათვის, რომ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც აქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა,
და მათ არ შეუძლიათ დღევანდელი მდგომარეობით, მათი დღევანდელი შემოსავლებით, მათი დღევანდელი არსებობის პირობების გათვალისწინებით რომ გადაიხადონ ის ვალი, რომელიც მათ აქვს ამავე დროს ისინი არიან იძულებითი პროცესში მიმდინარეობს მათ მიმართ იძულებითი ღონისძიებები, ისეთი როგორიც არის მოვალეთა რეესტრში ყოფნა, ისეთი როგორიც არის ყადაღის გავრცელება საბანკო ანგარიშებზე და ასე შემდეგ. ეს აი რომ წარმოვიდგინოთ პრაქტიკულ დინამიკაში არის ძალიან რთული პროცესი იმისათვის რომ მოქალაქეს ანუ პირს ერთმევა საშუალება იმისა რომ როგორც თქვენ ბრძანებთ იყოს ჩართული თქვათ კარტულ ბიზნეს პროცესებში ან თუნდაც წამოიწყოს ბიზნეს პროცესები იმისათვის რომ შემდგომ მოახდინოს გარკვეული გადახდევინება ხო გადახდევინება რომ მოახდინოს ამისთვის საჭირო რომ რაღაც გარკვეული შემოსავალი მოვიდეს და თუკი არ მიეცა აი ამ სეგმენტს იმის საშუალება რომ მან სრულყოფილი საზოგადო წევრის სახით ჩაერთოს ამ პროცესებში და კონდეს საშუალება იმისა რომ მიიღოს აქტიური მონაწილეობა და კონდეს უნარი შემდგომში მომავალში იმისათვის რომ საჭიროების შემთხვევაში ვალი გადაიხადოს, საჭიროების შემთხვევაში ჩაერთოს თქვა ბიზნეს პროცესებში. აი მაგ თქმაზე მივედი ბატონო, ანუ არის თუ არა ნაფიქრი ან ხარ თუ არა თქვენ შემდეგი საქმის კურსში რომ აქტი რომელსაც სახელმწიფო ქალბატონი პრეზიდენტის ხელმოწერის შემდეგ განახორციელებს და იმედია რაიმე კიდე იქ სხვა ხელმოწერის გარდა არ იქნება ღმერთმა დაგვიფაროს მოხდება აღარ მოხდება აი ამ ტიპის დავალიანების დაგროვება რადგან რისი თქმა მინდა თქვენ გამიგებთ ეკონომიკური მდგომარეობა ჩვენი სამწუხაროდ არ უმჯობესდება მეტიც ვითარება ამ კუთხით არ არის ისეთი ზრდა რომ ჩვენ მეორე მხრივ ჩვენ ამოვიკითხეთ კანონ პროექტში რაც თქვენ წარმოგიდგინეთ რომ ის არის ერთჯერადი აქტი ცალსახად პოზიტიური ნაბიჯი რომელიც უზარმაზარ რაოდენობის ადამიანს ამ ყველაფრისგან ათავისუფლებს რასაც სავარაუდოდ ჩემი მონაცემებით მე რაც დავინტერესდი ოქტომბრიდან თქვენ დაიწყებთ იდენტიფიცირებას და შესაბამისად ამ ადამიანების ამ შეზღუდვებიდან ამოღებას, მაგრამ ხომ არ არის მან საფრთხე მორიგი, რომ არა 23 მილიონი ან 24 მილიონი, არამედ ჩვენთვის და თქვენთვისაც არაგანჭვრეტადი მორიგი დავალიანების დაგროვება მოხდეს. რაიმე ამ ტიპის წახალის და მე მინდა რომ იმ დათქმებზეც ვისაუბროთ, რაზეც თქვენ საუბრობთ. მე მესმის თქვენი შეკითხვის შინაარსი, ხა პროგნოზირება იმისა მომავალში ანალოგიურ სეგმენტს ან ანალოგიურ ჯგუფს პირებს ეკნება თუ არა წარმოეშვება თუ არა კიდევ რაიმე დავალიანება ანუ დავალიანების წარმოეშვება შევთანხმდეთ იმაზე რომ ეს არ არის თლიანად ბუნებრივი პროცესი ეს გამომდინარეობს მიზეზობრივი ანუ აქ ჩვენ საუბრობთ სამართალ დარღვევაზე და სამართალ დარღვევიდან წარმოქმნილ ვალდებულებაზე დიახ ანუ მოდი ესე შევთანხმდეთ რომ პირი ანუ პრევენციული ხასიათიც აქვს ამ ღონისძიებას ეს არ არის მხოლოდ ის რომ ერთჯერადად განთავისუფლდა ამას აქვს პრევენციული ხასიათი და ეს ზოგადად ძალიან ბევრ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში არის ჩვეულებრივი პრაქტიკა ანუ ერთჯერადად შეღავათების განხორციელება ვალის პატიება გულისხმობს საახსრულებო წარმოების ფარგლებში ოღონდ შესწავლისა და კონკრეტულად იმ პირებთან მიმართებაში, რომლებსაც კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, რომლებიც აკმაყოფილებს კრიტერიუმებს, რომლებსაც არ გააჩნიათ დანამდვილებით და ამის შესაბამისი მტკიცებულებები არსებობს, რომ არ გააჩნიათ ვალდებულების შესრულების საშუალება და შემდგომ უკვე ხდება გარკვეული გაწყვეტილების მიღება. ანუ მოცემულ შემთხვევაში პროგნოზირება იმისა რომ ეს შეიძლება ვინმე განმეორებითად მოიმოქმედოს აი იუსტიციის ამისოს ხელახლა დაჭირდეს ამის ინიციირება რაღაცა პერიოდის შემდეგ მე მესმის რომ ძალიან რთული საპროგნოზოა მაგრამ სოციუმი რისთვისაც ამ ნაბიჯს ჩვენ ვდგავთ უბრალოდ მე არ მინდა რომ ისინი იყვნენ დარწმუნებული რომ ეს ნაბიჯი კეთილშობილური რომელსაც სახელმწიფო დგამს, ეს არ მინდა გახდეს კატალიზატორი საიმისოთ, რომ თქვენ აბსოლუტურად სწორი ბრძანეთ. იმ მიზეზ შედეგობრივ კავშირს დამდგარს კონკრეტული საქმიდან გამომდინარე, მე და თქვენ ვერ გავჭრეთ ვერც მის სტატისტიკას. უბრალოდ ამან რაღაცა ერთგვარ ჩვევაზე არ გადაიყვანოს. ანუ ყველა ტიპის ფინანსურ ამნისტიას ეს დაღიდახვება. თქვენ დათქმებზე გქონდათ სასაუბრო. სავსებით გეთანხმებით და ამ თემას რო დავხუროთ, დიახ, ამ ფაქტორი. სწორად ბრძანებთ, სავსებით გეთანხმებით და მე მგონი ეს მიზანიც არის მოწვევა და ჩემი მოსვლა ტელევიზიაში და ზოგადად ამ თემის
საზოგადოებისათვის უფრო დეტალებში მიწოდება იმისა, რომ ეს არ არის ესე წამახალისებელი, ეს არ არის ის, რომ ამ კუთხით ვინც ახალისდეს, ეს არის ერთჯერადი ხასიათის, თუმცა ამას უნდა ქონდეს პრევენციული შედეგები, იმ თვალსაზრისით, რომ პირმა, რომელმაც ჩაიდინა გადაცნობა, შესაძლოა იმაზე უნდა შევთანხმდეთ, რომ არ არის კარგი გადაცნობის ჩადენა, მაგრამ დაზღვევლიც არავინ არ არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ჩადენისაგან, ხოლო მეორე საკითხი მდგომარეობს იმაში, რომ პასუხისგებლობა, რომელიც მოყვება გარკვეულ გადაცნობას, ამისთვის რასაკვირველია პირი უნდა იყოს მზად და ამისათვის გვყავს ჩვენ მეორე მხარე. ამ შემთხვევაში არის სახელმწიფო და სხვა შემთხვევებში შეიძლება იყოს სხვა ფიზიკური ან იურიდიული პირი, რომელის ინტერესებიც ბუნებრივია უნდა იქნეს გათვალისწინებული და 24 მილიონ ლარზე თქვა ერთჯერადად ვარი, რომელიც დიდი ალბათობით მისი დიდი ნაწილი ალბათ ამოღებადი იქნებოდა. თუმცა ამოღების პრობლემა თავიდან რო დაიწყება, ამის რესურსის ნაკლებია. წარმატების პერსპექტივა ამ თვალსაზრისით, რომ აღსრულება წარმატებით დასრულდებოდა, იყო ძალიან დაბალი და აქედან გამომდინარე რა არის ის დათქმები მთავარი, რითაც კანონპროექტი გადაიგზავნა საქართველოს პრეზიდენტთან და ველით მისგან ხელმოწერილს, რომელიც მნიშვნელოვანს უფრო მეტად ხდის და თვლით, რომ საზოგადოებამ და ბენეფიციარებმა ეს უნდა იცოდნენ. დიახ. დათქმებთან დაკავშირებით პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ არის ძალიან ბევრი ზარები და კითხვები, იმიტომ რომ როდესაც საუბარია პრეამბულაზე, რომ ადმინისტრაციული სახთელისაგან პირის გათავისუფლება, ადმინისტრაციული სახთელი კიდევ ერთხელ ვამბობ, არის მრავალი სახის, ანუ ეს გულისხმობს მხოლოდ ფულადი სახის ადმინისტრაციულ სახთელს, ჯარიმის და ჯარიმისგან წარმოშობილ საურავის ჩამოწერას. რაც შეეხება დათქმას, კონკრეტული დათქმა პირველი მდგომარეობს იმაში, რომ ეს საშეღავათო გარემოება შეეხებათ იმ პირებს და ჩამოთვალეთ ვინც არიან ეს პირები, რომლებმაც სამართალდარღვევა ჩაიდინეს 2019 წლის 15 იანვრამდე. ანუ 2019 წლის 15 იანვრამდე პერიოდი დადასტურებული რეგისტრირებული. მას შემდეგ ჩადენილ სამართალდარღვევებს და იქიდან გამომდინარე შემოსულ ახალ საახსრულებო წარმოებებს ბუნებრივია ამ კანონის მოქმედება ვერ შეეხება და ვერ გავრცელდება. არის კიდევ ერთი დათქმა, რომელიც გულისხმობს 2018 წლის 10 აპრილამდე დადებულ სახთელებს. ეს არის ქალაქ თბილისის დედაქალაქის მასშტაბით პარკირების, არასწორი პარკირების შედეგად დაწერილი ჯარიმები და აღნიშნულ აი ამ პერიოდს 2018 წლის 10 აპრილამდე პერიოდსაც კანონის მოქმედება არ ეხება. 10 აპრილის შემდგომ პერიოდს, 2018 წლის 10 april's შემდგომ პერიოდს ყველას მოუწევს გადაიხადოს. პირიქით, 10 april's შემდგომ პერიოდზე არ მოუწევს. პერიოდზე არავის არ მოუწევს გადახდა 2019 წლის ასევე 15 იანვრამდე. ანუ ეხლა მთავარი ალბათ ყველაზე დასაკონკრეტებელი ნიუსი გარდა იმისა, რომ დაახლოებით 15 წუთში ბატონ იოსებ ბაღათურიასთან ასრულების ეროვნული ბიუროს თავმჯდომარესთან ინტერვიუს ვიდეო ვერსიას BMG-ზე უკვე ნახავთ. არის კიდევ ერთი მთავარი, რასაც დავაკონკრეტებ, დათქმები ამ კანონპროექტიდან გამომდინარე, რომელიც პრეზიდენტ ზურაბიშვილის ხელმოწერას ელის, რომ ესე იგი პარკირებასთან დაკავშირებულ ჯარიმებთან დაკავშირებით საუბარია პერიოდზე 2018 წლის 10 აპრილიდან 2019 წლის 15 იანვრამდე გავრცელდება, დიახ, და რაც შეეხება სხვა ტიპის ადმინისტრაციულ სახთელებს, ოღონდ ძალიან გთხოვთ ყურადღებით ნახოთ ჩამონათვალი, რომელიც კანონპროექტში არის ზედმიწევნით სწორად გაწეული. და თქვენი ნებართვით ერთ საკითხს დავაზუსტებ კიდევ, ანუ დაზუსტებისთვის, ანუ მე შინაარსი გავმართე, რომ არასწორი პარკირებისთვის, თუმცა იქ თუ დაზუსტება არის, დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ სახთელები, რომელიც გამოწერილი იქნა 2018 წლის 10 აპრილამდე ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 125 მუხლის მერვე ნაწილით და 125 სეკუნდა მუხლით. ანუ ეს არის ის მუხლები, რომლის შესაბამისად დეფინიცია არის ამ მუხლებს არასწორი პარკირება დედაქალაქის მასშტაბით. ანუ ეს ძირითადად city park-ის დროინდელი პერიოდის ჯარიმებს ეხება. დანარჩენი
ყველა ჯარიმებზე, ყველა სახის ჯარიმებზე, ადმინისტრაციულ ჯარიმებზე ვრცელდება კანონის მოქმედება და როგორც თქვენ დასაწყისშიც ბრძანეთ, ეს არის საკმაოდ ფართო მოცულობითი სეგმენტი, დაახლოებით 36-37 ადამიანი შეეხება. დიდი სიამოვნებით შემოდგომაზე, კიდევ გაუკვე შემოდგომაზე, შედარებით გვიან შემოდგომაზე, კიდევ გიმას პინძლებთ საიმისოთ, რომ როგორ მოხდა ამ ყველაფრის აღსრულება, რომ კიდევ ერთხელ გადავიაროთ ამ ერთჯერადი აქტიდან გამომდინარე შედეგები. დიდი მადლობა ბატონ იოსებ აღათურიას. ორმოცი მადლობა. ასრულების ეროვნულ ბიუროს მობრძანებისთვის, ანა კიდევ გვაქვს წარსულიანი, ხო? კი, ვიდრე რეკლამაზე გავალთ, მარიამ ადამია მიმუშავა, კიდევ ერთ საბავზე. სპორტი ქმნის სივრცეს, სადაც არსებობს საზღვრები და ლიმიტი, სადაც შესაძლებლობები შეუზღუდავია და ყველა შეუძლია თამაში. ამ ფრაზითა და მოტივით თბილისში კიდევ ერთი სპორტული ტანსაცმლის და ფეხსაცმლის მაღაზია გაიხსნა, რომლის პრეზენტაციაც გუშინ საღამოს ფართო აუდიტორიის წინაშე გაიმართა და სტუმრებს ძალიან ბევრი კომფორტული და ხარისხიანი პროდუქციის გარდა მუსიკა და წითელი ხალიჩა დახვდათ, სადაც გათამაშებებიც მოეწყო. რატომ არის ბრენდი პიკი განსაკუთრებული და როგორ ჩაიარა ამ პრეზენტაციამ, დეტალებს მარიამ ადამია მოგუყვება. მე შემიძლია თამაში. სპორტი არის ყველასთვის და შესაძლებლობებს საზღვარი არ გააჩნია. ასეთია ბრენდ პიკის მთავარი ფრაზა და მიზანი, რომელიც თავისი პროდუქციით ყოველდღიურად ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და ახლა უკვე საქართველოშიც ამტკიცებს, რომ სპორტი ქმნის სივრცეს, სადაც არ არსებობს ლიმიტი. ამიტომაც პარადისი ჯგუფმა ბრენდ პიკის პრეზენტაცია ფართო აუდიტორიის წინაშე საზეიმო ვითარებაში აღნიშნა, ანუ ისე, როგორც ლიდერ კომპანიებს ჩვევიათ. გადავწყვიტეთ, რომ ბაზარზე შემოგვიყვანა ესეთი მონსტრი ბრენდი, შემიძლია ვთქვა სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ბრენდი, რომელიც გამოირჩევა ძალიან მაღალი ხარისხით. პიკი არის მაღალი ხარისხი და ხელმისაწვდომი ფასი, რომელიც ესე ძალიან ჭირდება ჩვენ მომხმარებელს. უკვე ერთი თვე არის, რაც მაღაზია გახსნილია და მომხმარებელი უკვე კმაყოფილია, მოდიან ხელმეორედ, ყიდულობენ, ელოდებიან ახალ კოლექციას და ავიცი, იმედი გვაქვს, რომ გაამართლებს. ეს არის მაღაზია, სადაც შეხვდებით როგორც ყოველდღიური, ასევე სპორტული სტილის ტანისამოსსა და ფეხსაცმელს. კალათბურთის ხაზს, მოყვარული თუ პროფესიონალი კალათბურთელებისთვის და რაც მთავარია, სასიამოვნო გარემოს. ამ ყველა ელემენტის სინთეზით კი წლებია ბრენდი პიკი წარმატების ისტორიას წერს საერთაშორისო ბაზარზე და არ ღალატობს პრინციპს, რომელიც მაღალ ხარისხზე, მომხიბლელ ფასებზე და მომხმარებლის კომფორტზე გადის. რაც შეეხება ღონისძიებას, მას მუსიკალურად DJ აფორმებდა და სტუმრებს კი საღამოზე წითელი ხალიჩა, ტორტი, პერფორმანსი და უამრავი გათამაშება დახვდათ. მოხარულები ვართ, რომ სწორედ პარადისი ჯგუფმა შემოიყვანა ასეთი გიგანტი ბრენდი ჩვენს ქვეყანაში და სწორედ ეს არის ახალი სიტყვა ქართულ ბაზარზე, რომ საკმაოდ მიმზიდველ ფასად შესაძლებელია სპორტული ტანსაცმლის და ფეხსაცმლის შეძენა, არ არის საჭირო დიდი დანახარჯები. ჩვენს მომხმარებლებს მუდმივად ვთავაზობთ სხვადასხვა სიახლეებს, ფასდაკლებებს თუ აქციებს. შესაბამისად ჩვენთან ყოველთვის რაღაც საინტერესოს აღმოჩენას შეძლებს მომხმარებელი. ეს არის მაღაზია, სადაც არ იყიდება სახელი, აქ იყიდება ხარისხი. მაღალი ხარისხის გარანტი კი თავად ბრენდის ისტორიაა, რომელსაც 2019 წელს კიდევ ერთი ქვეყანა, საქართველოს შეემატა და მისი ოფიციალური წარმომადგენელი პარადისი ჯგუფია, რომელმაც ქართულ მომხმარებლებს პროდუქციაზე სპეციალური ფასები და ფასდაკლებები შესთავაზა. ნებისმიერ საქმეში იყო წარმატებული, უნდა იყო ძალიან მაგრად ჩაცმული. პიკი არის ზუსტად ის ბრენდი, რომელიც ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც იქნება ამ ბრენდის ქვეშ მოქცეული, იქნება წარმატებული. ასეთია კიდევ ერთი ახალი სპორტული მაღაზია თბილისში, სადაც მომხმარებლებს პროდუქციის ფართო არჩევანი, მიმზიდველი ფასები და რაც მთავარია, ერთ სივრცეში კომფორტული სპორტული და ამავდროულად ტრენდული ფეხსაცმელები და ტანსაცმელები დახვდებათ. აფხაზეთის საოკუპაციო გამყოფი ზოლის მიმდებარე სოფლების აწარმოების გასახსნელად დაფინანსებას მიიღებენ. შესაბამის ხელშეკრულება საპარტნიორო ფონდმა და USAID ზრდამ ხელი ენგურის ხიდთან 600 მეტრში სავაჭრო ცენტრ უხიმოლში მოაწერეს. პროექტს საპარტნიორო ფონდისა და შვილობილი კომპანია სტარტაპ საქართველო განახორციელებს. სტარტაპები, რომლებიც საკუთარი ბიზნეს საოკუპაციო გამყოფი ზოლის მიმდებარედ აწარმოებენ, USAID ზრდას საპარტნიორო ფონდისაგან მიღებულ დაფინანსებას გაუორმაგებს და გრანტის მოცულობა ჯამში იქნება $500,000. ასეთი საინტერესო წინადადებაა სტარტაპებისათვის და იმედი მაქვს, რომ ბევრი გამოიყენებს. ახლა მორიგ სტარტაპს გაგვაცნობს ლევან თაღიაშვილი, რომელიც სტუმართან ერთად უნდა შემოგვიერთდეს და ახალი სტარტაპი Gyms
Gymstinct-ი, განსაკუთრებით კი ფიტნეს და ველნეს ცენტრებისათვის იქნება საინტერესო. სტარტაპის შესახებ მეც თავად ლევანი გვეტყვის სახელსაც სწორად. ლევან დილამშვიდობისა და მესამე ჩვენს მაყურებელს. Gymstinct-ი ველნეს ინდუსტრიის ფიტნეს დარბაზები, საცურაო აუზები, იოგა და პილატესის სპა და სილამაზის სალონებისთვის ბიზნეს მართვის ელექტრონული პლატფორმაა, რომელიც მხარდაჭერილია ხელოვნური ინტელექტით და IoT ინტეგრაციის სრული შესაძლებლობით. ქართული სტარტაპი უცხოურ ანალოგებთან შედარებით ბევრად ეკონომიურ ფასს თავაზობს ბიზნესს და უკვე 20-ზე მეტ კომპანიას ემსახურება. მისი დაფუძნებელი შოთა კვარაცხელია უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი დილის ეთერში. დილა მშვიდობის შოთა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ვთქვათ, რა კომფორტს ქმნის Gymstinct-ი ფიტნეს დარბაზებისთვის და რას ნიშნავს ეს ერთ სივრცეში გაერთიანებული სისტემა? მოგესალმებით. ანუ დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ, როგორ ვითარდება ფიტნეს დარბაზში, ასე ვთქვათ, ბიზნეს ოპერაციები როგორ მიმდინარეობს. ძირითადი სირთულე, რაც აქვთ ფიტნეს დარბაზის ადმინისტრატორებს, ეს არის ყოველდღიური ოპერაციების მართვა მარტივად. ანუ მათ ჭირდებათ ისეთ ხელსაწყო, რომელიც საშუალებას მისცემს ძალიან სწრაფად დაარეგისტრირონ ახალი მოსული მომხმარებლები, მიყიდონ მათ განსხვავებული აბონემენტები და სერვისები და ეს ყველაფერი აღრიცხონ სწორად, რა თქმა უნდა. აღრიცხო და შემდეგ მონიტორინგი. დიახ, რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე ბიზნესის მართვის კუთხით აუცილებელია ინფორმაციის კარგად დაალაგება და სტრუქტურირება იმ ფორმით, რომ გავაკეთოთ სწორი ანალიზი და გამოვიტანოთ სწორი დასკვნები თუ რომელი პროდუქტები ამართლებს, რომელს სჭირდება მოდიფიცირება, სად გვაქვს თავისუფალი დროები და რაღაც ახალი სეგმენტები და ახალი ტიპის აბონემენტები, როგორ შეიძლება დავამატოთ და ასე შემდეგ. სწორედ ამ ყველაფრის მარტივად ორგანიზებას აკეთებს Gymstinct-ი ისე რომ მაქსიმალურად უთავისუფლებს თუნდაც ადმინისტრატორს და ბიზნესის მმართველს იმ დროს, რაც საჭიროა ძირითადი ანალიტიკური გადაწყვეტილებების მისაღებად. და ამ ყველაფერს რუტინას, ასე ვთქვათ, ვიღებთ ჩვენ თავზე. ასევე ძირითადი განმასხვავებელი კომპონენტი, რაც ჩვენი ბიზნესის მართვის software-ს აქვს, არის ის, რომ ეს არის აბსოლუტურად მთლიანად cloud-ი. შეგიძლიათ ნებისმიერი მოწყობილობიდან მასზე ცდომა ნებისმიერი ლოკაციიდან და ნებისმიერ მომენტში განახორციელოთ ნებისმიერი ოპერაცია, რაც დამატებით ზოგავს იგივე IT მიმართულებით დანახარჯებს კომპანიისთვის, არ არის საჭირო სერვერული ინფრასტრუქტურა, მისი მოვლის ხარჯები და ასე შემდეგ. ანუ მთლიანად საპორტი და ყველაფერი არის ჩვენ მხარეს. თქვენ მხარეს. კი ბატონო, როგორც ვიცი, უცხოური ალტერნატივა არის ძალიან ძვირი, თორე ცხადია ეს ჩვენ პირველებს არ გამოგვიგონია და დიდი ხანია მსოფლიო იყენებს. რა პრობლემას უქმნიდა და რამდენად ძვირი იყო უცხოური ალტერნატივა? მოგახსენებთ, ანუ ჩვენ თავიდანვე შევისწავლეთ ბაზარი, სანამ ვიფიქრებდით, ასე ვთქვათ, ამ ბაზარზე აქტიურად შესვლას. როგორც აღმოჩნდა, არსებობს მათ შორის რაღაც cloud გადაწყვეტილებები, რომლებსაც ჰქონდათ რამოდენიმე პრობლემა. ნუ პირველ რიგში ეს იყო ის, რომ ისინი არიან ძვირადღირებული და მხოლოდ თუნდაც საქართველოში წავთ კლიენტები, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით. მეორე პრობლემა ის იყო, რომ ძირითადად ეს კომპანიები დაფუძნებული იყვნენ ძველ არქიტექტურაზე, რომელიც 10 წლის წინ შექმნეს და მხოლოდ მას ავითარებდნენ. გამომდინარე იქიდან, რომ ასე ვთქვათ, ტექნოლოგიებში ძალიან სწრაფად ვითარდება და შემოდის ახალი გადაწყვეტილებები, ჩვენ დავიწყეთ სრულად ახალი მიდგომების გამოყენება და შესაბამისად ჩვენი სისტემა უფრო ეფექტურია და ნაკლებ რესურსებს მოითხოვს. აი დაახლოებით რო კონდეს მაყურებელს წარმოდგენა, აი ფასის სხვაობასთან დაკავშირებით რა ფასად შეიძლებოდა საერთაშორისოში და თქვენი შეთავაზება რა არის ამ შემთხვევაში? დაახლოებით აი ყველაზე ასე ვთქვათ გამოჩენილი კონკურენტი რო ავიღოთ, მასთან შედარებით ჩვენი გადაწყვეტილება დაახლოებით გამოდის 5-ჯერ იაფი. ასევე ჩვენ გვაქვს სასტარტო მინიმალური პაკეტი. ფაქტია, ბოდიში შოთა გაწყვეტინებ, ფაქტი არის რომ ნებისმიერ ასე ვთქვათ არ მხოლოდ მსხვილ ფიტნეს კლუბებს, არამედ წვრილ მოთამაშეებსაც შეუძლიათ თქვენი გამოყენება და აი ამ კომფორტის შექმნა მომხმარებლებისთვის, ასე გამოდის, ხო? იმიტომ რომ აქამდე ფიზიკურად არ შეეძლოთ ამხელა თანხის გადახდა. ნამდვილად, სწორად შენიშნე ლევან, სწორედ ის სეგმენტი, რომელიც არის მცირე და საშუალო ფიტნესი და ველნეს ინდუსტრია და ეს არის ამ ინდუსტრიის კომპანიების დაახლოებით 84% მთელ მსოფლიოში. ამ კომპანიებზე არ მუშაობდა არავინ და სწორედ ამიტომ დავინტერესდით, ეს არ არის მარტო საქართველოს გათვლილი პროდუქტი, ჩვენ ველაპარაკებით ევროპელ პარტნიორებს. და ექსპორტის ბაზრებზე სად ხედავთ მთავარ, ასე ვთქვათ, აი ობიექტებს, სადაც შეიძლება დაინტერესება გამოხატონ ქვეყნებმა. დიახ, შევისწავლეთ ბაზრები, მით უმეტეს ანუ განსაკუთრებით საუბარია ევროპა, ამერიკა, ჩრდილოეთ ამერიკის მიმართულება.
და როგორც აი სტატისტიკა აჩვენებს, ეს 84% ძირითადად არის მცირე და საშუალო ბიზნესი wellness-ში. ველაპარაკებით ახლა კონკრეტულად ევროპულ პარტნიორებს, რომლებიც ეხმარებიან მსგავს სტარტაპ კომპანიებს, გაყიდონ თავიანთი ბიზნეს გადაწყვეტილებები. და გამომდინარე იქიდან, რომ უკვე საქართველოში დაახლოებით 30-მდე კლიენტი ყავს რეგისტრირებული, მიდის მოლაპარაკება, რომ მომავალი წლიდან უკვე დავიწყოთ მსოფლიოს მასშტაბით აქტიური გაყიდვების პროცესი. დაახლოებით რა მასშტაბებზე არის საუბარი, რა ზომის ინვესტიცია გჭირდებათ და რაში გჭირდებათ განსაკუთრებული დახმარება? ანუ იქნება თუნდაც მარკეტინგის კუთხით, ტექნიკის კუთხით თუ რა მიმართულებით გსურთ, რომ მიიღოთ შესაბამისი სერვისი და დახმარება, თუნდაც ინვესტორისგან? ამ შემთხვევაში, ანუ ჩვენ მივედით ისეთ ეტაპზე, რომ შევქმნით სისტემა, რომელიც დაუნერგეთ უკვე დაახლოებით 10-მდე ლოკალურ ფიტნეს კლუბში და დავინახეთ, რომ წარმატებით მუშაობს უკვე თვეების განმავლობაში. უკვე კავშირი კარგი გაქვთ, ანუ ეს. ნამდვილად. შესაბამისად უკვე დგება ის ეტაპი, როდესაც უნდა განვავითაროთ ჩვენი ფუნქციონალი, დავამატოთ ახალი შესაძლებლობები, გადავიდეთ, ასე ვთქვათ, მეზობელ ინდუსტრიებში, როგორც არის დაუშვათ wellness-ის მიმართულებით, სტომატოლოგიური კლინიკები დაუშვათ, მცირე კლინიკები და ასე შემდეგ. ეს არის ერთი მიმართულება და გაყიდვები ამ მიმართულებით, ხოლო მეორე არის, რომ ეს ტექნიკური შესაძლებლობები გავზარდოთ ჩვენი, დავემატოთ დეველოპერები, დიზაინერები, რომ შესაბამისად უფრო დაიხვეწოს პროგრამა და უფრო განვითარდეს სწრაფად. რამდენი ადამიანი ქმნის Gym Instinct? საინტერესოა, ვინ არის თქვენი გუნდი, რა გამოცდილება გქონდათ და როგორ მიხვედით საწყისი ეტაპიდან საბოლოო პროტოტიპამდე? საინტერესო ისტორია აქვს ზოგადად Gym Instinct-ს. თავიდან დავიწყეთ ძირითადად ჭკვიანი სავარჯიშო მოწყობილობების კეთება, ანუ საუბარია თვითონ ტრენაჟორების ნაწილზე, ესეც გათვლილი იყო ბიზნესზე. მაგრამ შემდეგ როგორც ასე ვთქვათ, აჩვენა პრაქტიკამ და ბიზნესის განვითარებამ, საკმაოდ რთული ბაზარი იყო, ანუ სხვა პრობლემებიც აწუხებდათ, ესე გამოდიოდა, ხო? და დავინახეთ ეს საშუალება, რომ ჯერ შევსულიყავით soft-ით, მიგვეცა საშუალება, რომ ეკონტროლებინათ ბიზნესი ამ კუთხით, ხოლო შემდგომ ვაპირებთ 2-3 წლის შემდეგ დავიწყოთ უკვე hardware-ის გაყიდვაც. დაახლოებით აი ამ მომენტისთვის ვართ 5 ადამიანი. აქედან ერთი ბიზნეს მიმართულებაზე მუშაობს, 4 უკვე ტექნიკური ჯგუფია. საქართველოში როგორ აპირებთ გაფართოებას, რეგიონებში თუ აპირებთ თუნდაც გასვლას? ცხადია, ძალიან კარგია საექსპორტო ბაზრები, მაგრამ ალბათ საქართველოში ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ობიექტი დაგჭირთ, სადაც ჯერ არ არის თქვენი სისტემა დამონტაჟებული. ამ კუთხით რა გეგმები გაქვთ და ზოგადად მაინტერესებს ყოველს უსვამთ ხოლმე ამ კითხვას 5-10 წელიწადში თუნდაც როგორ უყურებთ თქვენს ბიზნესს, როგორ წარმოგიდგენიათ Gym Instinct-ი მომავალში? სიმართლე რომ გითხრა, რეგიონებში უკვე ვართ პრინციპში, ყავს მომხმარებლები რუსთავიდან არაერთი. ასევე სხვა რეგიონებზეც მუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენი soft-ი არის ხელმისაწვდომი და დაბალფასიანი, შესაბამისად ის გათვლილია რეგიონებზეც. სულ ჯამში საქართველოში wellness ინდუსტრია რაც ჩამოთვალე, მთლიანად მოიცავს დაახლოებით 1500 კომპანიას და საკმაოდ დიდი სეგმენტია. რაც შეეხება ჩვენ გრძელვადიან ბიზნესს, პირველ რიგში გვინდა რომ მომავალი წლიდან გავიდეთ საერთაშორისო ბაზარზე უკვე და ჩავერთოთ მომხმარებლები. და რაც შეეხება უფრო გრძელვადიანს, დაახლოებით ასე ვთქვათ 5 წლის თავზე ჩვენ გვინდა უკვე განვავითაროთ hardware-ის ნაწილი, რაც ჭკვიან სავარჯიშო მოწყობილობას. ძალიან კარგი. წარმატებები, მოკლედ, რამდენიმე წუთში ცხადია ჩვენს Facebook გვერდზე გავანთავსებთ თქვენს ვიდეოს და თქვენ საკონტაქტო ინფორმაციასაც მივუთითებთ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრ მცირე თუ საშუალო ბიზნესს და ფიტნეს კლუბს დაინტერესებს თქვენი მომსახურება. წარმატებები და დარწმუნებული ვარ, რომ 1-2 წელიწადში აუცილებლად შევხვდებით უკვე საერთაშორისო ბაზრებზე. ჩვენასაც მივადარებთ თავს ყველა იმ ეტაპს, რომელსაც გაევრის კომპანია. მადლობა შოთას და მადლობა ლევანს საინტერესო ინფორმაციისთვის. ჩვენთვის სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. ბიჭური პროდუქციის ფასების ონლაინ გამოქვეყნებას იზღავს. ეს პირველი შემთხვევა, როდესაც კომპანია საკუთარი პროგრამული უზრუნველყოფისა და სხვა სახის ინფრასტრუქტურის ფასს მომხმარებელს უკვე ონლაინ შესთავაზებს. ახალი სერვერი კლარკი ბაზაზე არის შექმნილი და განახლებული სერვისით ის მომხმარებლებს აძლევს შესაძლებლობას, რომ ვებ-გვერდით დაუკავშირდნენ ბიტფიურის და გაყიდვების წარმომადგენლებისგან მიიღონ დამატებით ინფორმაცია და შედეგად შეიძინონ პროდუქცია. როგორ მუშაობს ეს სქემა, რას ნიშნავს უკვე ამ ფორმით თანამშრომლობა
კერძო სექტორთან და დაინტერესებულ მხარეებთან. ეფრემ ურუმაშვილთან ფინანსისთან ვიწყებთ საქმიანი დილის ეთერში საუბარს. რემი დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. გიხილეთ უკვე საქმიანი დილის ეთერში. მადლობა დაპატიმრებისთვის. მას პინძლის სტატუსი დაიბრუნოთ. ხო, მithumetes ასეთი საინტერესო ამბები გვაქვს. რას ნიშნავს ეს განაცხადი? მეტყოლებს თუ არა ეს მოთხოვნაზე და რეალურად მსოფლიოსგან მიმღებლობაზე, იმ უკვე ახალი ეტაპზე, რომელზეც ბიტფური 10 წელზე მეტია მუშაობს ფაქტობრივად და დღეს მივიდა უკვე იმ ეტაპამდე, როდესაც გადადის. ხო, რატო არის ონლაინ გაყიდვების და კომუნიკაციის საჭიროება? ნუ მოდი ჯერ ცოტა ასე ვთქვათ წარსულს გადავალოთ თვალი, რა ხდებოდა თვითონ ციფრული ფულის ბაზარზე და როგორ ვითარდებოდა ბიტკოინის ფასი ბოლო 6 თვის განმავლობაში და სტაბილურდა ასე ვთქვათ ბიტკოინის ფასი და მერყეობს $10,000 ფარგლებში, ან ცოტათი მეტი, ან ცოტათი ნაკლებია. ფაქტია, რომ ბაზარზე გაჩნდა უკვე სტაბილური მოთხოვნა ბიტკოინის გამომუშავებაზე, ანუ მაინინგზე და ჩვენმა კომპანიამ ბიტფური გადაწყვიტა გაეწია ისეთი უმსხვილესი ჩინური კომპანიებისთვის კონკურენცია, რომლებიც არიან დომინანტები ამ ბაზარზე და უშუალოდ ახდენენ ამ ბაზრის ბრჭყალებში მონოპოლიზაციას თავიანთი რესურსებიდან გამომდინარე. ჩვეულებრივად პირდაპირი აქსესი ჩვეულებრივ მომხმარებლებს როგორც წესი არ აქვთ ხოლმე მაინინგის ასე ვთქვათ იმ ასე ვთქვათ ტექნიკაზე რომელიც იმუშავებს მაინინგს, ანუ ამუშავებს მაინინგს და ეს ტექნიკა როგორც წესი განლაგებული აზიაში, უნდა ჩახვიდე შეხვდე ქარხანას რომელიმე მსხვილ მომწოდებელს დაელაპარაკო, მოკლედ პროცესი არის საკმაოდ რთული, ან თუ მარტივად არის წწომადი ეს პროცესი, რომ იყიდო რაიმე სახის IC-კი, რაიმე სახის ასე ვთქვათ მაინინგ სერვერი, ეს არის მეორადი რიგ შემთხვევებში და არის უკვე მოძველებული როგორც ტექნოლოგიურად, ასევე ფიზიკურად. ბიტფურიმ გადაწყვიტა რომ შესული იყო ანუ SME ბიზნესი, ანუ ცირე და საშუალო სეგმენტში, ოღონდ არა უშუალოდ რიტეილის კუთხით, არამედ აი უფრო ასე ვთქვათ ფართო შეკვეთების კუთხით. შესაბამისად გააჩინა პლატფორმა, სადაც SME ბიზნესი პირდაპირ შედის, უკვეთავს და ბიტფურის მიერ მისი დიზაინით, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში, როგორც ჩიპები, ასევე სერვერები და IC-ები, აქვთ საშუალება უკვე პირდაპირ შეიძინონ ბიტფურისგან ეს ტექნოლოგია, რომელიც არის საუკეთესო, რომელიც არის სრულად ახალი და რომელიც არის ფიზიკურადაც ახალი. ანუ ბიტფურიმ გადაწყვიტა თამაშის წესები დაერღვია, ასე ვთქვათ, მსოფლიო ბაზარზე, ის რომ დომინანტი კომპანიები არიან ჩინური უმსხვილესი კომპანიები და მათზე წტომა პირდაპირ არის საკმაოდ რთული ჩვეულებრივი მომხმარებლისგან, ანუ SME ბიზნესიდან. მან ეს შესაძლებლობა მისცა. ამ შემთხვევაში ბიტფურიმ გააჩინა ფანჯარა, სადაც შეგიძლია ონლაინ რეჟიმში გააკეთო განაცხადი, გადაიხადო ფული და კონკრეტულ დროში მიიღო ეს ტექნოლოგია. ეს არის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ბიტფურის მსგავსი ასეთი ონლაინ შეთავაზება ფაქტობრივად დღეს ამ სფეროში არ არსებობს და ეს იყო ინოვაცია, რაც მოკლედ თქვენს გააჩნდეთ და გაჩვენეთ. და ამას ყველაფერს კლარკის ბაზაზე. რა თქმა უნდა, ეს არის ბიტფურის, ასე ვთქვათ, ბიტფურის წარმოებული ჩიპები, დადიზაინერებული და შექმნილი კლარკის ბაზაზე არსებული IC-ები, რომელიც არის ერთ-ერთი ინოვაციური და ერთ-ერთი საუკეთესო მძლავრი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგია დღეს არსებული პლატფორმა. კარგი, ბიტფურის ინდიკაცია ჩვენი სატელევიზიო პაუზის პერიოდში ასევე ხდება კლაუშობის დაოსის ფორუმიდან გამომდინარეც, ანუ ბიტფურის ინდიკაცია იდეაში მოხდარი არის მიყოლებიდან გამომდინარე თვითონ ბლოკჩეინ ტექნოლოგიების მე მგონი ლამის სრული ვერ ვიტყვი მე რატომ უნდა ვთქვა, მაგრამ ლეგიტიმაციით ერთგვარად, ანუ ამ ტექნოლოგიებისადმი ძალიან ისეთი ხაზგასმული პატივისცემით და აღიარებით და მეორე მხრივ ბიტფურიც იქვე ხდება სიაში და ჩამონათვალში. გიორგი, მადლობა, ეს კარგი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია რო აღნიშნე. ჩვენ შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ ბიტფური ჩამოყალიბდა როგორც კლაუს შვაბის მსოფლიო ეკონომიკურმა ფორუმმა განაცხადა ტექნოლოგიურ კომპანიებში პიონერ კომპანიად. ანუ ბიტფური აღიარებულია მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ პიონერ ტექნოლოგიურ კომპანიად მსოფლიოში. გარდა იმისა, რომ Forbes-ის მიერ დასახელებულია 50 საუკეთესო ფინტექ კომპანიაში, დასახელებულია ყველაზე ტექნოლოგიურ კომპანიაში Forbes-ის მიერ,
ამას დაემატა ერთი თვის წინანდელი განაცხადი სოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ, იმ ეკონომიკური ფორუმის მიერ, რომელიც ტარდება ხოლმე ყოველ იანვარში დაოში და რომელიც აძლევს იმპულსს სოფლიო ეკონომიკის განვითარებას, სადაც წყდება ხოლმე ძირითადი საომავლო პერსპექტივები სოფლიო ბაზრის და სოფლიო პოლიტიკური ეკონომიკის ამ ეკონომიკური ფორუმის მიერ აღიარებული იქნა თითქმის როგორც ყველაზე მზარდი ტექნოლოგიური კომპანია და მას ასე ვთქვათ პიონერი უწოდეს. ამის გაგრძელებად მინდა აღვნიშნო ერთი საკმაოდ კარგი ნიუსი. ეს უშუალოდ შეეხება ციფრულ ბაზრებს და შეეხება ახალ ციფრულ ვალუტას, ეს არის ლიბრა, რომელიც არის ანუ ეს ლიბრა რა არის? ახლა ლიბრა არის ციფრული ეს არის მარკ ცუკერბერგის რა თქმა უნდა, იმიტომ ასოციირება ის წინაშე ციშიშლა მალე ერთება ევროპამ და ამერიკა. ის ასოციაცია, რომელიც დაარსებული იქნა Facebook-ის მიერ და რომელსაც შეუერთდნენ უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიები, ვიტყვით ამას, ასე ვთქვათ, შემდეგ ეს არის Facebook-ის მიერ დაარსებული, უბრალოდ Facebook-ის იდეა რომ დაარსოს ციფრული ვალუტა, რომელიც იქნება ყველა Facebook-ის მესენჯერსა და WhatsApp-ის, ასე ვთქვათ, მოსარგებლის მიერ წვდომადი მათი აპლიკაციის მეშვეობით. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა გადახდა შესაძლებელი იქნება მარტივი აპლიკაციით, რომელიც ჩამოიტვირთება Facebook-ის მესენჯერიდან ან WhatsApp-იდან. დამერწმუნეთ Facebook-ის მომხმარებლების და WhatsApp-ის მომხმარებლების საერთო რაოდენობას თუ ასე ვთქვათ დავიღებთ, ეს არის დაახლოებით 3 მილიარდამდე. ამას ემატება მათი, ასე ვთქვათ, კოლეგა, ასე ვთქვათ, ბიზნესების და ამ შემთხვევაში მათი პარტნიორების, ეს არის Airbnb, ეს არის Uber-ი, ეს არის PayPal-ი, ეს არის Mastercard-ი, ეს არის აყვნენ ეს გიგანტები. ეს გიგანტები არიან შესული იმ ასოციაციაში, რომელიც დააფუძნა Facebook-მა და რომელიცაც დღეს ქვია Libra Association-ი, სადაც მზადდება ძირითადი პლატფორმა იმისათვის, რომ შემდეგი წლიდან გამოაცხადონ მათ ახალი ვალუტა Libra. Libra იქნება უნიკალური ვალუტა, რომელიც გაერთიანებს ამ უმსხვილეს ინტერნეტ კომპანიებს და Libra-ს მეშვეობით იქნება შესაძლებელი ნებისმიერი სერვისის ყიდვა. ეხლა თვითონ Libra-ში შინაარსობრივად არის ციფრული ვალუტა, ოღონდ ბიტკოინისგან განსხვავებით, მას უკან ტექნოლოგია ბრჭყალებში არ უდგას. ანუ ბიტკოინი არის ციფრული ვალუტა, რომლის უკან არის ტექნოლოგია, ეს ტექნოლოგია არის რა თქმა უნდა ბლოკჩეინზე, როგორც იქნება Libra ბლოკჩეინზე, ვინაიდან ყველაზე დაცული იქნება და აქედან გამომდინარე Libra უფრო ანუ უფრო ფინანსური ინსტრუმენტია, ანუ ასეთი განმარტებაც აქვს უკვე Libra-ს, ვიდრე ციფრული ვალუტის, თუმცა შინაარსობრივად იგი ციფრული ფორმით ციფრული ვალუტა შინაარსობრივად არის საგადამხდელო საშუალება წარმოებული ფინანსური სინთეზური ინსტრუმენტი, უფრო ელექტრონული ფული, ვიდრე უფრო შინაარსობრივად ციფრული ფული. დაახლოებით 3 მილიარდამდე ადამიანს ექნება წტომა პირდაპირ ამ აპლიკაციის მეშვეობით და ანუ წარმოგიდგენიათ, რომ ის რაც დღეს არის თქვათ საკრედიტო ბარათები, Mastercard-ი, Visa და შემდეგ იქნება ჩანაცვლებული მარტივად ამ ერთი, ასე ვთქვათ, უბრალო აპლიკაციით ბრჭყალებში, რომლის ფაქტობრივად გამოჰყავს ჯაჭვიდან საბანკო გადარიცხვები და საბანკო გადარიცხვების ჩამნაცვლებელი პლატფორმა იქნება Libra. ჯერ ანუ ასეთი იდეა აქვს, რომ Libra-ის გამოყენების დროს ისინი საკომისიოს არ გადაახდევინებენ მომხმარებელს, ამ შემთხვევაში იუზერებს. და ისინი ფულს იშოვიან ბრჭყალებში რეკლამიდან. ეს არის საკმაოდ მიმზიდველი იდეა. თუ შევადარებთ ჩვენ ჩვეულებრივ საბანკო გადარიცხვები პლასტიკური ბარათებით რა ჯდება, მასთან შედარებით დროში იქნება, ასე ვთქვათ, 10-ჯერ უფრო, ასე ვთქვათ, მცირე დროის მონაკვეთში მოხდება, თუ პირობითად ერთი საბანკო ტრანზაქციის შესრულებას ჭირდება მინიმუმ 1, მაქსიმუმ 2 და მეტი საბანკო დღეს, ეს მოხდება რამდენიმე წუთში, არამდენიმე წამში და ასე ვთქვათ, ხარჯი, კოსტი ექნება მას არაფერი. ანუ მთელი იდეა არის ის, რომ ამ ბიზნესიდან ფული უნდა იშოვონ, ისევე როგორც Facebook-მა იშოვა ფული, ეს არის უშუალოდ რეკლამებიდან და ეს იქნება ძირითადი პლატფორმა. კი. ანუ დაახლოებით დღეს უკვე რაც არის გაცხადებული, ეს იქნება Facebook, ეს იქნება WhatsApp, ეს იქნება Airbnb, ეს იქნება PayPal, ეს იქნება eBay, ანუ ეს იქნება Amazon-ი უმსხვილესი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიურად ინდუსტრიული კომპანიები,
ჯერჯერობით გამოიყენებენ იმ პლატფორმას, რაც იქნება Libra და არ იქნება ეს რომელიმე სხვა, ასე ვთქვათ, მოცემულობა. როგორც ამ ასოციაციის წიაღში შეიქმნება. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ახლა ერთი ანუ აქ ორი მომენტი, ერთი ვთქვათ, ტექნოლოგიური განვითარება, როგორ მოხდება ამის, ტექნოლოგიურ განვითარებაში ჩვენ და ასე ვთქვათ, სასიხარულო უნდა ითქვას, რომ მათ გამოიყენეს ბიტფიურის პროგრამული ენა, Rust ქვია ამას და თუ შევალთ ჩვენ ვთქვათ Libra-ს, ასე ვთქვათ, ანატომიაში იგივე ვთქვათ დავგუგლავთ მარტივად ვნახავთ, რომ Libra-ს პროგრამული ენა არის Rust. Rust წარმოადგენს იმ პროგრამულ ენას, რომელიც გამოიყენება ბიტფიურის მიერ მრავალი ათეული წელია უკვე, მრავალი არა, ერთი ათეული წელია, რაც ნიშნავს იმას, რაც ჩვენ ვახსენეთ, რომ ეს იყო აღიარება ბიტფიურის იმ ტექნოლოგიური კომპანიის, რომელმაც გამოიყენა ის პროგრამული ენა ბლოკჩეინზე, რომელიც არის ყველაზე სანდო დღეს მსოფლიოში და მათ ბჭყალებში არც უფიქრიათ, რომ ამენის გარდა სხვა, ანუ უფიქრიათ, მაგრამ ასე ვთქვათ, არაურჩევიათ სხვა პროგრამული ენა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აღიარება ბიტფიურის როგორც კომპანიის, რომელიც ასე ვთქვათ მისი ტექნოლოგიური მიღწევას პირდაპირ იყენებს Facebook-ის მიერ დაფუძნებული Libra Association-ი, რომელიც იქნება Libra-ს, ასე ვთქვათ, ძირითადი პლატფორმა. უშუალოდ რაც შეეხება საომავლო პერსპექტივებს, როგორც Bitcoin-თან მიმართებაში, ასევე Libra-სთან მიმართებაში, ჩვენ ასე ვთქვათ, შემდგომშიც ანუ ორი მიმართულებით უნდა გავშალოთ ხოლმე თემა. Bitcoin-ი არის უფრო სხვა რაღაცა, Libra არის, ასე ვთქვათ, სხვა, ასე ვთქვათ, მოცემულობა. პირველი რაც მინდა აღვნიშნო, საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა შეხვდა თვითონ ამერიკაში და კონგრესში და ასევე სენატში Libra-ს გამოჩენას. პირდაპირ მნიშვნელობით მათ მოუწოდეს მარკ ცუკერბერგს, რომ თუ მას უნდა ბანკის გაკეთება აიღოს მან ლიცენზია და ისე გააკეთოს ბანკი, თუმცა მარკმა დაუბრუნა მათ პასუხი, რომ იგი არ აპირებს ბანკის გაკეთებას და იგი აპირებს ციფრული ფულის შექმნას, რაზეც მას ასე ვთქვათ, ამ მოცემულობაში და იმ კანონმდებლობაში, რაც ამერიკაში არსებობს, არ არსებობს, ასე ვთქვათ, შემდგომი ფაქტორები, თუმცა როგორც მოგეხსენებათ, მარკი არის ჭკვიანი კაცი და მან დააფუძნა მეორე სათა ოფისი, ეს არის ჟენევაში, შვეიცარიაში და იგი არ გამორიცხავს, რომ თქვათ Libra-ს უკან ან იქნება დოლარის ნომინირებული, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, ან იქნება ევროს მიერ ნომინირებული მხარდაჭერა, ან შესაძლოა განიხილონ ფუნტის მიერ ნომინირებული მხარდაჭერა. ანუ ასე ვთქვათ, მარკ ცუკერბერგი მთელი, ასე ვთქვათ, თავისი ყველა, ასე ვთქვათ, საშუალებით იბრძვის, რომ ის პროექტი, რასაც ქვია Libra, გაიტანოს და გახადოს ყველაზე მიმზიდველი ციფრული ვალუტა მსოფლიოში, რაც რა თქმა უნდა ცალსახად შეცვლის თამაშის წესებს მსოფლიო, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ არქიტექტურაში, ვინაიდან ეს იქნება უნიკალური რამ Bitcoin-ისგან განსხვავებით, ვინაიდან პირდაპირ აქსესი ექნება 3 მილიარდ ადამიანს Libra-ზე, განსხვავებით იმის, რომ დღეს Bitcoin-ზე და ციფრულ ვალუტებზე აქსესი ნაკლებია, იმიტომ რომ ბევრი საბანკო რეგულაციები და ბევრი რეგულაციები უშლის ამას ხელს, რომ გახდეს, ასე ვთქვათ, წვდომადი. ეხლა რაში მდგომარეობს უშუალოდ Libra-ს, ასე ვთქვათ, value, ანუ ფასი, Libra-ს ფასი მდგომარეობს იმ კომპანიებში, რომლებიც ბჭყალებში ასაპორტებენ ამ პროექტს, ეს არის უმსხვილესი ტექნოლოგიური კომპანიები, ასე ვთქვათ, პირველ ათეული რო ჩამოთვალოთ, პირველივე ათეულივე მოხვდება ამ რომ Facebook-ის კრიპტოვალუტა რო იყო, უკვე ძალიან სერიოზული ამბავი იყო და სერიოზული ტექტონიკური ცვლილებები გამოიწვია. გიორგი, ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ Facebook-იც აწევდა ბჭყალებში ამ თემას, მაგრამ ეს არის მოცემულობა, როცა არა მარტო Facebook-ი, არამედ ყველა ის გიგანტი ინტერნეტი პლანეტა. კი, ეს არის მთელი, ასე ვთქვათ, პლანეტა, რა თქმა უნდა, სადაც არის მოცემული ყველა მსხვილი მოთამაშე, რომელიც უშუალოდ ქმნის ამინს ციფრულ ეკონომიკაში. ეს არის 21 საუკუნის, ასე ვთქვათ, საომავლო პერსპექტივა ციფრული ეკონომიკა. დღეს უშუალოდ ეს კომპანიები უკუთვნიან ამ ყველაზე მსხვილ პორტფელს, რომლებიც განაგებენ ამ ეკონომიკის ალბათ 90%-ს და საომავლო პერსპექტივაში მთავრობებს ეს უნდა თუ არ უნდათ, კონგრესში უნდა თუ არ უნდათ, ალბათ იმ ასე ვთქვათ, მოცემულობაში იქნებიან, რომ ამას ანგარიში გავუწიონ. ის ღირებულება, რაც ექნება Libra-ს, იქნება უშუალოდ, ასე ვთქვათ, ამ კომპანიების პლუს საკმაოდ კარგი განცხადება გააკეთა დევიდ მარკუსმა, Libra-ს ერთ-ერთმა, ასე ვთქვათ, დირექტორმა, რომ იგი ელოდება, რომ სოფლიოს ცენტრალური ბანკებიც მიიღებენ
ასე ვთქვათ, რაციონალურ გადაწყვეტილებას ლიბრას, ასე ვთქვათ, ლიბრასთან მიმართებაში. კი, ვინაიდან ლიბრას შეძენა მოხდება უშუალოდ, ასე ვთქვათ, ფულით. ეს იქნება ან დოლარი, ან ევრო, ან პაუნდი, მნიშვნელობა არ აქვს. ანუ თვითონ კონვერტაცია მოხდება ჩვეულებრივად, როგორც ვთქვათ, პირობითად ევროთი ყიდულობ დოლარს, ან დოლარით ყიდულობ პაუნდს, აქაც ესე იქნება ნებისმიერი ცნობადი ვალუტით შენს, ასე ვთქვათ, ბარათზე შეიძენ ამ ციფრულ ვალუტას შენს აპლიკაციაში არსებული, ასე ვთქვათ, მონაცემების გამოყენება. ცალსახაა რომ ლიბრა არის მომავალი და ცალსახაა აშკარად რომ ციფრული ვალუტები არის ჩვენი მომავალი, უშუალოდ მინდა შევეხო ახლა ბიტკოინის, ასე ვთქვათ, ბიტკოინის და ციფრული ბაზრების სამომავლო განვითარების პერსპექტივებს, ის რაც მოხდა გასული 6 თვის განმავლობაში იყო საკმაოდ კარგი გამოცდა ამ ბაზრისთვის, ბაზარი დასტაბილურდა და აღარ არის ასე ვთქვათ რყევები ამ ბაზარზე, ასე ვთქვათ, ისეთი არსებითი აღარ არის. და დაახლოებით 8 თვეში მაისში $10,000 ნიშნული შეიძლება თუ არა რომ რაღაცა ახალი აი ახლა ცოტა ფინანსისტურ ენაზე გადავიდეთ. არის თუ არა რაღაცა ახალი ფსკერივით, ახალი ნიშნული ბიტკოინის ისტორიაში, რადგან ვოლატილობა რეალურად ამის ფარგლებში არის ახლა და რაღაცა სტაბილურად არის შედარებით რამდენი თვეა. გიორგი აბსოლუტურად ვიზიარებ შენს მიდგომას, ის რომ ეს არის გარკვეული ახალი, ასე ვთქვათ, ახალი მდგომარეობა ბიტკოინის, როცა მან დაიმკვიდრა უკვე თავი $10,000 ნიშნულზე და შემდეგი, ასე ვთქვათ, განვითარება ბიტკოინის იქნება ის, რომ 8 თვეში, ანუ მაისის თვეში იქნება შემდეგი მოპოვების განახევრება, რაც პირდაპირ ბიძგი იქნება ფასის ზრდისკენ, ანუ ის რაც ჩვენ გვაქვს დღეს $10,000, ასე ვთქვათ, მოთხოვნა, ანუ მოპოვება რომ შემცირდება და მოთხოვნა თუ დაუშვებთ რა შემცირდება და იგივე დარჩება ყველა ვარიანტში გაიზრდება და ესეც რომ არ იყოს ზოგადად ციფრულ ვალუტებზე როგორც ინსტრუმენტზე მოთხოვნა იზრდება იგივე უმსხვილესი ვთქვათ ბანკებისგან ეს Goldman Sachs იქნება JP Morgan თუ ამ შემდეგ და ბუნებრივია რომ ეს ნიშნული იქნება ჩვენი გადმოსახედიდან და არა მარტო ჩვენი გადმოსახედიდან ანალიტიკოსები ასე აფასებენ რომ ეს არის ნიშნული, საიდანაც მოხდება შემდეგი, ასე ვთქვათ, ახალი ნიშნულის მოძებნა, როცა დაიწყება განახევრების პროცესი. საკმაოდ, ასე ვთქვათ, საინტერესო არის რა ხდებოდა წინა განახევრებებზე და თუ ექნება დრო, ასე ვთქვათ, შემდეგ გადაცემებში ეს ასე ვთქვათ, ამ თემის განხილვა იქნება საკმაოდ არსებითი, რომ დავინახოთ რა პროცესები ახდა ხოლმე თან. ასე ვთქვათ, განახევრებამდე და განახევრების შემდეგ ბაზარს. რა მნიშვნელოვანი იქნება. ზუსტად ორ კვირაში რემი ურუმაშვილს კვლავ უმასპინძლებთ ან გიმასპინძლებთ ის თქვენ, თუ ჩათვლის საჭიროთ შესაბამის სტუმართან ერთად საიმისოთ, რომ სიახლეები კრიპტოსამყაროში და ასევე ფინანსურ სამყაროშიც გაგვაცნოს. მადლობა ეფრემ ურუმაშვილს ჩვენთან ერთად ყოფნისთვის. და ნაწილობრივ სამომავლო პერსპექტივაზე ვისაუბრებთ, ოღონდ ცოტა ციფრულ ვალუტებს გავცდებით, ჯერჯერობით ტრადიციული ვალუტის ანაზღაურებით მიღებულ შემოსავალზე უნდა ვისაუბროთ. ყველა სურს, რომ მიიღოს მაღალი ანაზღაურება და პერსპექტიული სამუშაო ადგილი, რომელიც კარიერული განვითარების შესაძლებლობას გვაძლევს, თუმცა ამისთვის მოთხოვნად პროფესიასთან, პროფესიონალისთან და განათლებასთან ერთად აუცილებელია, რომ გაგიმართლოთ და ისეთ კომპანიაში მოხვდეთ, სადაც საუკეთესოდ აფასებენ თანამშრომლის უნარჩვევებს. Glassdoor-ის ექსპერტებმა კი 2019 წლის ანგარიში გამოაქვეყნეს სწორედ ამ მიმართულებით, რომელმაც ის კომპანიები გააერთიანა, რომლის თანამშრომლებს სოფლიოში ყველაზე მაღალი ხელფასი აქვთ. ბევრისთვის საოცნებო სამუშაო ადგილებზე, ანუკა ჯოხაძე მოგუყვება, ნანუკა დილა მშვიდობისა და სანამ კომპანიებზე გადავალთ, იქამდე აუცილებლად უნდა კითხო Glassdoor-ის რეიტინგში მოხვედრილი კომპანიების შემთხვევაში რამდენი იყო საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით. დილა მშვიდობისა, ანა გიორგი. Glassdoor-ის რეიტინგში მოხვედრილ კომპანიებში ანა საშუალო წლიური ანაზღაურება დაახლოებით $130,000 ამერიკული დოლარია. კომპანიების ჩამონათვალი დარწმუნებული ვარ ჩვენი მაყურებლისთვის უკვე კარგად ნაცნობია, თუმცა ამ რეიტინგის საშუალებით არც თუ ისე ნაცნობ კომპანიებზეც მოისმენთ, სადაც დასაქმებულები ანაზღაურებით დიდი ალბათობით კმაყოფილები არიან. მსოფლიოში ყველაზე მაღალი ხელფასები აღმოჩნდა, რომ ამერიკულ IT კომპანია Palo Alto Networks-ია, სადაც დასაქმებულები წლიურად საშუალოდ 170,930 ამერიკული დოლარის გამომუშავებას ახერხებენ. ეს რაც შეეხება ანაზღაურებას, ანუ საშუალო ანაზღაურებას, მაგრამ არ მგონია უინტერესო იყოს მენეჯერულ პოზიციებზე მომუშავე ადამიანებს რამდენი აქვთ ანაზღაურება.
გიორგი, ყველაზე მაღალ ანაზღაურება თანამშრომელს პალო ალტო ნეტვორკში წლიურად 261,000 ამერიკული დოლარი აქვს ანაზღაურება. მეორე ადგილს კი კვლავ ამერიკული კომპანია იკავებს, ჩვენთვის კარგად ნაცნობი კომპანია Nvidia-ს თანამშრომლები წლიურად ანაზღაურების სახით საშუალოდ 170,000 ამერიკულ დოლარს იღებენ. თუმცა საინტერესოა ის, რომ Nvidia პირველ ადგილოსან პალო ალტო ნეტვორკს მხოლოდ საშუალო ანაზღაურების ოდენობით ჩამორჩება. თუმცა Nvidia-ში ყველაზე მაღალი ხელფასი პალო ალტო ნეტვორკისგან განსხვავებით ბევრად უფრო მაღალია და ის წლიურად 472,000 ამერიკულ დოლარსაც კი უტოლდება. სამეულშია ყველასთვის ცნობილი სოციალური ქსელი Twitter-ი, სადაც საშუალო ანაზღაურება 172,850 ამერიკული დოლარია. ანუ ბოლო წლების განმავლობაში რაც არაერთხელ გავცელდა Twitter-ის შესახებ ინფორმაცია, რომ იქ რაღაც მენეჯმენტი თანამშრომლების შემცირებას აპირებდა. მოკლედ, თუ გაქვს ინფორმაცია ამის შესახებ ამ ეტაპზე, Twitter-ში რამდენი ადამიანი მუშაობს და არის თუ არა რაღაცა რანგირება, ყველაზე მაღალი ანაზღაურება, აი ამ კონკრეტულად Twitter-ის შემთხვევაში რამდენია? გიორგი, გასული წლის მონაცემებით Twitter-ში 3,900 თანამშრომელი მუშაობს. მათგან კი ყველაზე მაღალი ხელფასი დაახლოებით 274,000 ამერიკული დოლარი ფიქსირდება. Twitter-ის შემდეგ კი მეოთხე ადგილს კომპანია Gilead Sciences იკავებს. ამერიკული ბიოფარმაცევტული კომპანია 1997 წელს ჩამოყალიბდა და მომხმარებელ სხვადასხვა სახის პრეპარატებს თავაზობს. ამ ფარმაცევტულ კომპანიაში წლიური საშუალო ანაზღაურება 162,000 ამერიკულ დოლარს აჭარბებს, ხოლო ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი თანამშრომლის ხელფასი წლიურად 411,000 ამერიკულ დოლარსაც კი აღწევს. ხუთეულშია ბევრისთვის საოცნებო სამსახური Google. ფერადი ავეჯი, კომფორტული სამუშაო სივრცეები და თანამშრომლებზე მორგებული პირობები ყველასთვის კარგად ნაცნობია, რომ Google-ის ხელწერაა. მაგრამ ამ ყველაფერს აღმოჩნდა, რომ მაღალი ანაზღაურებაც ემატება. Google-ში საშუალო წლიური ანაზღაურება 161,450 ამერიკული დოლარია, ხოლო ყველაზე მაღალი ანაზღაურება დაახლოებით 762,000 ამერიკული დოლარიც კი ფიქსირდება. Glassdoor-მა საერთო რეიტინგში სულ 10 საუკეთესო კომპანია გამოავლინა. ბოლო ადგილს კი ისეთი კომპანიები ინაწილებენ, როგორიცაა VMware, LinkedIn, Facebook, Salesforce და Microsoft. ათეულში მოხვედრილი ყველა კომპანია კი საინტერესოა, რომ ამერიკულია. მოკიდე ხელი ახლა აი ამ შენს ჩართვას, რომელიც ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში იქნება BMG-ზე და ეს არაჩვეულებრივი ჩართვა ტექსტუალურად გაანივსე BMG-ზე, რეიტინგიც გამოვა და იდეალური мотивაციაც ჩვენს მაყურებელს, რომელიც მრავლად არიან უკვე Excel-ში გაიგუძა ამერიკულ კომპანიებში. ამ კომპანიებში დარწმუნებული. წარმოგიდგენია ხა არაერთი გვსმენია, რომ პროპორციული არჩევნების წინ კიდე კარგი ეს ხალხი არ არის. არჩევნების რეაქტორი აქ ამბავი მოხდებოდა. გადაანგრევდნენ ნებისმიერ საკისეთი კომპანიები იყვნენ. ეს არის ამბავი და мотивация იქნება მათ შორის ამერიკულ კომპანიებში გადაბარგება. ხო, ნუ ახლა საოცარი შედეგებია რეალურად გამომდინარე იქიდან, რომ ნახე ხა თან კაპიტალიზაციის და ამდენი ამბავის მიღმა 4,000-მდე თანამშრომელი და რა мотивაციით და რა ანაზღაურებით, რა რეიტინგია საერთოდ და სულ ტექნოლოგიური კომპანიები რა, სულ ნარჩევები, სულ კაები და სულ Forbes-ის განველოდების ქართული კომპანიების მსგავს რეიტინგს. ხო, როგორ? Forbes-ისგან საქართველოში ქართული კომპანიების მსგავსი რეიტინგი. ხო, დაახლოებით. კარგი, ძალიან საინტერესო ამბავზე მოგვიწევს რეკლამის შემდეგ საუბარი. დღეს ტრადიციულ ფორმატს უბრუნდებით, რომელიც საქმიანი დილის წლევანდელი სეზონის დასაწყისას არ გაუკეთებია ელენე კვანჭილაშვილი, ანალიტიკას ავტორი და Forbes-ის აღმასრულებელი რედაქტორი შემოგვიერთება რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ და შევეხებით საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ვიზიტს საქართველოში, რომელიც დასრულდა პროტოკოლურად ისე როგორც უნდა დასრულებულიყო, მაგრამ ელენეა, რომ არ მოეხერხებინა ამაში საკუთარი ანალიტიკის სამოკითხვა და რაც თავარია, Mercedes ვერა მარტინთან ექსკლუზიური ინტერვიუს ჩაწერა. დაგველოდეთ, სულ მალე გიბრუნდებით ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ვიზიტი დასრულებულია. ჩვეულებრივ ვიზიტის დასასრულს გამოქვეყნებული პრეს-რელიზი წარმოადგენს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის წევრთა წინასწარ მიგნებებს, რომელიც თავისუფლად შეიძლება რომ სულაც არ გახდეს სავალუტო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭოს აზრთან თანხმედრაში მოქცეული. ვარი, ინფლაცია, რუსული ავიაშეზღუდვა, მოკლედ IMF-მა საქართველოს ეკონომიკის გამოწვევები ძალიან მოკლედ შეაფასა და დაახასიათა და ჩვენ ჩვეულებრივ უფრო მეტის გასაგებად სავალუტო ფონდს მივაკითხეთ და ელენე კვანჭილაშვილმა მისიის ხელმძღვანელთან ინტერვიუც
ჩაწერა. ელენე კვანჭელაშვილი გვერდება საქმიანი დილის ანალიტიკით დილის ეთერში. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისია ტექნიკური ვიზიტით იყო ამჯერად ჩამოსული საქართველოში. რამდენიმე საინტერესო გზავნილიც მივიღეთ, როგორც ვერსედეს ვერა მარტინმა ჩვენთან ინტერვიუში თქვა, ოქტომბერში უკვე მიმოხილვისთვის დაბრუნდებიან და სწორედ მაშინ გადაწყდება, მიიღებს თუ არა საქართველოს ტექნიკური მხარდაჭერით გათვალისწინებულ დარჩენილ თანხას, რაც დაახლოებით 60 მილიონი SD არის, ანუ დაახლოებით 84 მილიონი ამერიკული დოლარია. როგორ აჯამებთ თქვენს ვიზიტს საქართველოში და როდის აპირებთ კიდევ ჩამოსვლას? ტექნიკური ვიზიტი იყო. ჩამოვედით, რომ კიდევ ერთხელ შეგვეფასებინა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პერსპექტივა და ის გარეშოკები, რასაც შეიძლება გავლენა ჰქონდეს ქვეყნის ეკონომიკაზე. ამ დროისთვის სამი ძირითადი დასკვნა გვაქვს. ზრდა საკმაოდ მაღალია, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკა უძლებს იმ შოკებს, რაც გარედან მომდინარეობს. ბუფერები გვაქვს. მაკროეკონომიკური დისციპლინა ადგილზეა. ის გარემოა, რომელიც არ გვაფიქრებინებს, რომ ეკონომიკური ზრდა დრამატულად უნდა შემცირდეს. და ეს მიუხედავად რუსეთის ემბარგოსა და რუსი ტურისტების რაოდენობის შემცირებისა. დიახ, ამ ეტაპზე ჩვენ არ ვაპირებთ შევცვალოთ საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი და ვტოვებთ მას 4.6%-ის ნიშნულზე. რა თქმა უნდა, ტურიზმის რიცხვები ისეთი არ არის, როგორიც მოლოდინიც თავიდან გქონდა. ზრდის ძალიან მაღალი მაჩვენებლიდან იწყებოდა ათვლა. არ მინდა ისე გამიგოთ, თითქოს ტურისტების კლებას გავლენა საერთოდ არ ჰქონია. შოქს რა თქმა უნდა თავისი გავლენა აქვს, მაგრამ ამის საპირისპიროდ სხვა მაჩვენებლებია გაუმჯობესებული, რაც სურათ საერთო ჯამში აბალანსებს. ექსპორტის და გადმორიცხვების ზრდა, იმპორტის შემცირება. მიმოხილვისთვის ოქტომბერში ჩამოვალთ და მაშინ გადაწყდება უკვე მათ შორის ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამით გათვალისწინებული ფინანსური მხარდაჭერის გაცემაც. რა იქნება თქვენი მთავარი რეკომენდაცია საქართველოსთვის? რას უნდა მიაქციოს ყურადღება მთავრობამ განსაკუთრებით? საარჩევნო წელია და პოპულისტურ გადაწყვეტილებებს სავარაუდოდ ამ წელსაც ვერ ავწდებით. მოკლევადაში ჩვენ ხედავთ, რომ ინფლაციის ზეწოლა გაძლიერდება. ამ პროცესის მართვა სავარაუდოდ ყველაზე დიდი პრიორიტეტი უნდა იყოს, რადგან ფასების გაძვირებას გავლენა პირველ რიგში ღარიბ მოსახლეობაზე აქვს. ამასთან საქართველოს უნდა განაგრძოს გონივრული მაკროეკონომიკური პოლიტიკის გატარება. ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის NDI-ის კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 34%-ისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეროვნული საკითხი მართლაც ფასების ზრდა და ინფლაცია, ხოლო 33%-ისთვის სიგარები. ყველაზე მეტი, თითქმის ნახევარი, კი უფრო ზუსტად 48% მისთვის და მისი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხად სამუშაო ადგილებს ასახელებს. აღსანიშნავია, რომ ეს მაჩვენებელი 2009 წლის შემდეგ არ შეცვლილა. ამდენად, როცა საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამბობს, რომ ინფლაცია პირველ რიგში ღარიბ ადამიანებს შეეხება, ეს ცნება სიგარები ძალიან ფართოა ქვეყანაში, სადაც საშუალო ფენა პრაქტიკულად არ არსებობს, ხოლო 100,000 ლარზე მეტი შემოსავალი ქვეყნის მოსახლეობის 9%-საც კი არ აქვს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგნოზით წლიური ინფლაცია 2019 წლის ბოლოსთვის 5.4% იქნება და სამიზნე მაჩვენებელს წლიურ 3%-იან ზრდას 2020 წელს მიუახლოვდება. საერთაშორისო სავალუტო ფონდი ვარაუდობს, რომ ამისთვის მონეტარული პოლიტიკის შემდგომი გამკაცრება აუცილებელი ზომა იქნება. აქვე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა 2019 წლის 4 სექტემბერს მიიღო გადაწყვეტილება რეფინანსირების განაკვეთის 0.5% პუნქტით 7%-მდე გაზრდის შესახებ, რაც მათ შორის საბაზრო განაკვეთებზეც აისახება. საუბარია ლარში დენომინირებულ სესხებზე, უფრო მეტად ცხადია მათზე, ვინც ახლა აპირებდა სესხის აგებას, თუმცა იმ შემთხვევაში თუ ასეთი დათქმა ადრე დადებულ ხელშეკრულებებშიც იყო, სესხი ლარში შესაძლოა ძველ მსესხებლებსაც გაუწვირდეთ. ამდენად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის გაზრდის გადაწყვეტილება ადვილი მისაღები არ არის, თუ გავითვალისწინებთ კიდევ რამდენიმე მიგნებას NDI-ის კვლევიდან. ბოლო 6 თვის მანძილზე ყოფილა თუ არა ისეთი შემთხვევა, რომ არ გქონდათ საკმარისი ფული კომუნალური გადასახადების დასაფარად. NDI-ის ამ კითხვას გამოკითხულთა 48%-მა უპასუხა დადებითად. კითხვაზე თქვენს ოჯახს რომ მოულოდნელად დასჭირდეს 300 ლარის შოვნა, შეძლებთ თუ არა უპროცენტო
2%-ოდ ფულის სესხებას. 54% პასუხობს, რომ ვერა ეს მაჩვენებელი იმატებს ასაკისა და დასახლების მიხედვით. მაგალითად, პატარა ქალაქებში გამოკითხულთა 60% ვერ შეძლებს უპროცენტოდ 300 ლარის სესხებას, სოფლებში 62%, 55 წელს გადაცილებული ადამიანების 63% ამბობს, რომ უპროცენტოდ 300 ლარს ვერ ისესხებს. თუმცა აქ საინტერესოა ისიც, რომ მთლიანობაში დაახლოებით 59% მოსახლეობის ამბობს, რომ საბანკო რეგულაციები არის ჯამში მისაღები. კითხვაზე გაქვთ თუ არა თქვენ ან თქვენს ოჯახს ამჟამად რაიმე დანაზოგი, მოსახლეობის 88% უარყოფითად პასუხობს, 2%-მა არ იცის. თბილისში დანაზოგი გამოკითხულთა 14%-ს აქვს, დიდ და პატარა ქალაქებში 7%-ს, სოფელში 5%-ს, ხოლო უმცირესობათა დასახლებაში 24%-ს. ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის გაზრდის გადაწყვეტილებას ხსნის იმით, რომ აგვისტოში წლიური ინფლაცია 4.9% იყო, რაც მიზნობრივზე მაღალი მაჩვენებელი. ამის მთავარ ფაქტორებად სები ასახელებს ბოლო პერიოდში გაზრდილ ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსის გაუფასურების გავლენას ინფლაციაზე და ასევე ერთჯერად ფაქტორებს, მაგალითად სიგარეტზე აქციზის გადასახადის ზრდას, რაც კვლავ რჩება წლიური ინფლაციის მაღალ ნიშნულზე შენარჩუნების ერთ-ერთ მიზეზად. სების შეფასებით დღეს ინფლაციაში სიგარეტზე აქციზის გადასახადის ზრდის წვლილი 0.8% პუნქტია. მოდი მოკლედ გავიხსენოთ, როდის მოხდა თამბაქოზე აქციზის რადიკალური და როგორც ბიზნესი დღემდე ამბობს სრულიად მოულოდნელი ზრდა. მოგების გადასახადის ესტონური მოდელის დანერგვის კვალდაკვალ, რაც იმას ნიშნავდა, რომ მოგების გადასახადს 2017 წლის 1 იანვრიდან განაწილებული მოგების გადასახადი ჩაანაცვლებდა. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მოგების გადასახადის ამ ეგრეთ წოდებულ ესტონურ მოდელთან დაკავშირებით დაიწყო ეჭვების გამოთქმა. ფონდის მაშინდელი შეფასებით რეფორმა ქვეყანას ზედმეტად ძვირი უჯდებოდა, რადგანაც მაშინდელი შეფასებებით ის ბიუჯეტიდან 9 მილიარდი ლარის გაქრობას იწვევდა. საქართველოში ფონდის მაშინდელი მუდმივი წარმომადგენელი ფრანსუა პეშო ამბობდა, რომ ესტონური მოდელის შემოღების ნაცვლად საქართველოს ბიზნეს გარემოს განვითარება გაკოტრების კანონის გაუმჯობესებით ან სასამართლო სისტემის რეფორმირებით შეეძლო, თანაც ეს რეფორმები ბიუჯეტის საშემოსავლო ნაწილს რისკის ქვეშ არ დააყენებდნენ. სწორედ მაშინ ურჩია საერთაშორისო სავალუტო ფონდმა მთავრობას რეფორმით გამოწვეული 500 მილიონიანი დანაკლისი სხვა წყაროებით, მაგალითად, თამბაქოსა და ალკოჰოლზე აქციზის გადასახადის ზრდით დაბალანსება. სახელმწიფო ბიუჯეტის რიცხვები აჩვენებს, რომ 2016 წელს მოგების გადასახადიდან ბიუჯეტში დაახლოებით 1.056 მილიონი ლარი იყო. 2017 წელს ეს მაჩვენებელი 757 მილიონამდე შემცირდა, რაც იმას ნიშნავს, რომ დანაკლისი დაახლოებით 299 მილიონი ლარი იყო და არა 9 მილიარდი, როგორც ამას თავდაპირველად პროგნოზირებდნენ. რაც შეეხება აქციზის ზრდით მიღებულ შემოსავლებს, აქ შემდეგი სურათი იკვეთება, თუ 2016 წელს აქციზის გადასახადიდან სახელმწიფო ბიუჯეტში დაახლოებით 1.070 მილიონი ლარი შევიდა, 2017 წელს ეს მაჩვენებელი 1.451 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ზრდა დაახლოებით 381 მილიონი ლარი იყო. ფაქტია, შედეგი მივიღეთ ასეთი. მოგების გადასახადის რეფორმის დანაკლისი ბიუჯეტისთვის იმაზე ცოტა აღმოჩნდა, ვიდრე ვარაუდობდნენ, აქციზის ზრდით მიღებული ზრდა კი იმაზე ნაკლები, ვიდრე ვარაუდობდნენ. რა გამოიწვია და რას იწვევს დღემდე ამ რეკომენდაციის გათვალისწინება. თამბაქო საქართველოს მოსახლეობისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან სამომხმარებლო პროდუქტს წარმოადგენს, შესაბამისად მისმა საშუალოდ 90 თეთრი ლარი და 10 თეთრის ფარგლებში გაძვირებამ ქვეყანაში ინფლაციის ზრდაც გამოიწვია და ის ერთ-ერთი მთავარი მიზეზია, რის გამოც 2017 წელს ინფლაცია 3.4%-იან მაჩვენებელზე მაღალი იყო და ის საშუალოდ 6.9% შეადგენდა. ამ 6.9%-დან 2.9% სწორედ თამბაქოს და საწვავზე აქციზის გადასახადის მატებას უკავშირდებოდა. დღეს ეს გავლენა, როგორც ეროვნული ბანკი გვეუბნება, მნიშვნელოვნად არის შემცირებული, თუმცა თამბაქოზე აქციზის ზრდის სხვა გვერდითი ეფექტი გამოჩნდა, რომელსაც არანაკლები ნეგატიური გავლენა აქვს ეკონომიკაზე. ეს კონტრაბანდული თამბაქოს ზრდის შეიძლება ალბათ ითქვას რეკორდული ზრდის ტემპია. 2018 წლის ბოლოს პარლამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებით ერთ კოლოფ სიგარეტზე აქციზი ლარი და 70 თეთრი გახდა, ადვალორული გადასახადი კი 10-დან 30%-მდე გაიზარდა და ამას შედეგად ის მოხდა, რომ თამბაქოზე აქციზისა და ადვალორული გადასახადის ზრდასთან ერთად ქვეყანაში კონტრაბანდის შემოტანის მცდელობებიც გაიზარდა. წელს 3 თვეში თამბაქოს კონტრაბანდის თითქმის იმდენივე შემთხვევა მოხდა, რაც 2018 წლის განმავლობაში ერთად. საერთაშორისო სავალუტო მისიის დასრულების შემდეგ გავრცელებულ ტრადიციულ პრეს-რელიზში ასეთ რამეს ვკითხულობთ.
საგადასახადო შემოსავლების მობილიზება კარგად მიმდინარეობს, თუმცა საჭიროა დამატებითი საშემოსავლო ღონისძიებების გატარება. თამბაქოს აქციზის მობილიზებაში არსებული დანაკლისის დასაბალანსებლად 2019 წელს. ბიუჯეტის შესრულების მაღალი ტემპის ფონზე შესაძლებელი გახდა კაპიტალური ხარჯების დაჩქარება 2019 წლის პირველ ნახევარში, რაც მისასალმებელია და შეესაბამება SSF-ს პროგრამის დათქმას, რომ ხარჯები მიმართული იქნება მეტწილად ინვესტიციების დასაფინანსებლად მაშინ, როცა მიმდინარე ხარჯების დაზოგვა მოხდება. საბიუჯეტო დისციპლინის გაგრძელება საშუალოვადი ამ პერიოდში უზრუნველყოფს ვალის შენარჩუნებას უსაფრთხო დონეზე და წარმოადგენს შესაბამის პოლიტიკას. როგორც ჩვენთან საუბარში მერსედეს ვერა მარტინმა აღნიშნა, საბიუჯეტო საკითხებზე მუშაობა ხელისუფლებასთან მიმდინარეობს და მეტი დეტალი თუ რა იგულისხმება მათ შორის ამ მიმართულებითაც დამატებით ზომებში უკვე ოქტომბერში გვეცოდინება. ერთი რაც ამ დროისთვის ვიცით და საქმის კურსი ამ თემას დეტალურად აშუქებდა, ის არის, რომ საქართველოს საგადასახადო კოდექსში ცვლილებები შედის, რომლის მიხედვითაც ფილტრიანი და უფილტრო თამბაქოს აქციზი გათანაბრდება, დაჭრილი თამბაქო კი დაბეგვრას დაექვემდებარება. საკანონმდებლო ინიციატივამ პარლამენტის ორი კომიტეტი გაიარა და პირველი მოსმენით დამტკიცებისთვის ემზადება. რაც შეეხება საერთაშორისო სავალუტო ფონდის არგუმენტაციას, თუ რატომ გასცა თავის დროზე თამბაქოზე აქციზის ზრდის რეკომენდაცია ასეთია, რომ რადგან მთავრობის პრიორიტეტს წარმოადგენდა კაპიტალური ხარჯების ზრდა ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარებისთვის, ამისთვის საჭირო იყო დამატებითი შემოსავლების ბიუჯეტისთვის და ყველაზე მოკლე და ადვილი გზა ამ შემთხვევაში იყო თამბაქოს დაბეგრვა. იმედი მაქვს გიორგი გახარიას გუშინდელი განცხადება მთავრობის ხდომაზე, რომ მთავრობა 2020 წლის ბიუჯეტში ინფრასტრუქტურული ხარჯების გაზრდას გეგმავს, ისევ მთლიანად ბიზნეს და ჩვენ გადასახადების გადამხდელებს არ დაგვაწყვება დამატებით ბეგარად. უფრო დეტალურად საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციებზე, შედეგებზე და სხვა კითხვებზე მერსედეს ვერა მარტინის პასუხებს და არგუმენტებს უკვე ანალიტიკის შემაჯამებელ გადაცემაში შევთავაზებთ. მადლობა ელენე, თუმცა ღირს აღნიშნავთ, რომ რამდენიმე კითხვა, რომელიც შეიძლება თიძერად გაახვეს ანალიტიკას მთელი დღის განმავლობაში, აპოთეოზი მისი დილის ანალიტიკისა იყო ძალიან მარტივი თემა, რომელთაც სავალუტო ფონდი დღიდან დაარსებისა შეიძლება გაეროსიც კი, რომელმაც მე თავის მხრივ დაარსა სავალუტო ფონდი, ზუსტად ამას აკეთებს. გნებავთ ხარჯების და მოიტანეთ მეტი შემოსავლები. მეტი შემოსავლების ყველაზე მოკლე გზა ცხადი არის ბიზნესი. ბიზნესიდან რომელიც არის ყველაზე სწრაფი, ის რომელიც არ არის შეზღუდული სხვადასხვა კანონმდებლობით, რაც საქართველოს შემთხვევაში იგივე თავისუფლების აქტით ასე ვთქვათ, შემოიფარგლება და მადლობა ღმერთს, რომ შემოიფარგლება და მაგაზე თქმა არ აქვს, თუნდაც პრეზიდენტ ზურაბიშვილის ხელმოწერას და მრავალ სხვა მანკიერებებს, რომელიც ბოლო პერიოდში დაჰყვება. მაგრამ რაშია პრობლემა მაგ ინდუსტრიის? პირდაპირ კითხვით გადავა ელენესთან. ის რომ გარკვეული ვალდებულებების გამო გარდაულად პერიოდის განმავლობაში აქციზი თამბაქოზე შესაძლოა და უნდა გაიზარდოს, ამას თავად ინდუსტრიის წარმომადგენლებიც არ უარყოფენ. ერთადერთი თხოვდნენ ბოლო წლების განმავლობაში, რომ ისე ნუიზავთ, რომ გავიღვიძოთ და დაგვხდეს ახალი კანონმდებლობა. აი დაახლოებით ესე მოხდა ბოლოს ორჯერ, ორ გზის ამ გადასახადის გადახედვა სრულიად არაპროგნოზირებად ვითარებაში, რომელშიც ყოფნას არც თამბაქოს და არც ერთი ინდუსტრიის წარმომადგენლებს არ ვურჩევ. ბოლო კითხვა, ჩემო ელენე, მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე კვირაში მისია ბრუნდება ალბათ უფრო მნიშვნელოვანი მისიით, რომელიც თავისთავად მიმოხილვის თემა ქვია და შემდგომ უკვე 60 მილიონი SD არის. აქ შეიძლება იმდენად თანხობრივ გამოხატულებაში არ იყოს თემა, არამედ მიმოხილვის თემაში. რას ფიქრობ, რა იქნება აი ეს გადამწყვეტი, რაც მათ პოზიტიურად განწყობთ მიმოხილვის შეჯამებასთან დაკავშირებით, ზუსტად აი ამ რამდენიმე კვირაში, რომელიც ფაქტია, რომ რაღაც საშინაო დავალება მთავრობას და ეროვნულ ბანკს აქვს დატოვებული. ჩემი აზრით, ეროვნული ბანკის კუთხით ეს არის ფულად საკრედიტო პოლიტიკის კიდევ ზომიერი გამკაცრება. რასელი კიდევ მთავრობისგან ან მე ხوار გამომჩა რაიმე ეროვნული ბანკის შესაძლო ღონისძიებებიდან აი ამ უახლოესი კვირების განმავლობაში, რომელიც შესაძლოა გახდეს ინდიკატორი SSF-ს მორგი მისიისთვის. ხო, ანუ გიორგი, მე ვფიქრობ, რომ მათთვის მთავარი არის რა დონეზე შენარჩუნდება ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, ეს ერთი პროგნოზის გადახედვა მოუწევთ თუ არა და მეორე რაც არის მნიშვნელოვანი არის
დეფიციტი, რასაც ესე ვთქვათ უყურებს საერთაშორისო სავალუტო ფონდი. არა და დეფიციტში სულ გარღვევა. დეფიციტში გარღვევა. აი ესე ვაჟა ზაზაევიჩის მოტივებით გემშვიდობებით ამ დროს ალბათ გენიალური გია ყანჩელის მელოდიებიც უნდა მიდიოდეს, რომელსაც იმედია მიამღერებენ ჩვენს ტრადიციულ მუსიკალურ ფონზე, რომელთაც ტრადიციულად და ყოველთვის გემშვიდობებით ხოლმე ანა ლაპიაშვილთან და დღეს უკვე პარასკევის დღიდან გამომდინარე ელენე კვანჭილაშვილთან ერთად, რომლის ნახვის საშუალებას დღეს კიდევ სამჯერ გექნებათ ანალიტიკა ტრადიციულად ეთერში. ორს რომ უკლია 15 წუთი, საღამოს 6 საათისკენ ასევე 15 რო უკლია 6 და ტრადიციულად 11-ს რომ უკლია 15 წუთი ღამის ეთერით შემოგთავაზებ ძალიან საინტერესო თემებს. დროებით ორშაბათს კვლავ დილას ვიწყებთ საქმიანად. შაბათ კვირა შეგიძლიათ ცოტა დაისვათ. ბედნიერი კვირა.